Programshi dovisa predapiratershia sazogadoebri politikuri talk show tema ganskhovebuli formatit media chartuloba adgilobrivi titmartulobasa da sazogadoeba shoris urtiertsanamshomlobis khelshetskhobis miznit arsebuli saqiroebebis shesakheb sakhmtsipo strukturebistvis informatsiis droulat da sorat mitsodeba moqolstumrebtan ertat vjdeloba mishnelovani sakitkhebis irguli da predapiratershi aktivroba Telemakurablebis received its Namdulat Guaps, the Asebeb Asuhebi, legitimur kitwebs, address legitimur kitwebs, Asuhebis Gazema, modes of Chuensus Tumars, David Duals, Romelsaris Gutaisis, Municipality Sacrebulos, Tabs Domare, the Asebus Odiashi Mots Olebiarian Squadas was Peros Armad Ganebi, Memidat Armogit Ginotisini, Tornik and Marjanishvili. Kutaisis Meliton Balanchivatis, Sahamtipo, Operisada, Ballet, Sahamtipo Theatre, Samhat Rohems, Juanelis, Muvaleo Bishams Rulebelli, Tinatin, Gurgenidze, Kutaisis Hakakit, Eretlis, Sahamtipo Universitatis, Journalistic is Meutre, Ursi Studenti, Dase, Meutre, Ursi Studenti, Quas Lanek, Okaia, made up Quarianishes Ruduli, Shesad Leblovebisum Kone, Irtai, Meretis Regional Reorganizatis, Srupasovanits, Horebis, Tauj Domari, Asequia, I am. Organizations as a week at Arine Camp Pelizem, Raushulian de Debis Armumad Genulia, Tiamach Evariani, Mesames Ajaros Colis Pedagogi, the Asevequausuchuan, Kuturu Humanitaruli, Pontis Sohumis, Armumad Geneli, Nana Gikia, Sarasar Santoro Organizatia, the Kutaisis Akakit, Eretli Sakamzipo Universitatis Rectoris, Muadgile, Shalvak Irtaze, Memgoni, Olenis Arbotine, Kavotoni Tinatin Gurgenize, Romalitz, Tia. Haris, she's got only she's at the lobbyism corner, Pirta, but no, Ugatravat, Mitharit, the acro, Eka Marguela should be at Mets Rogor's coin to post Elemakurableto. Aseve dress Gargos Nungretan Pirulat Mitzel, Sheheba, Antom Saint Eresua, Mati Musaz Rebebim, Jeloba, Matanitarat Mounted Kveni Chartuloba, Turamdenet Nishnolovania, Communicatia at Gilubrim, Titwartoloba Sedas Azogadoba Shoris. Aris Tuara dress es Communicatia, Tuaris Radozit, Rashe Idlebak Idav Mohtes Tuki, Gadlier de Baez Communicatia, David Rechon Studis, Umrebichagwer Trebi and Modit Moves Minut Mosaklobas from Elgamuk Itwacher Movartinet, Dame Operator Stroveka. Chartos interviewebi da moisminot ganzkhovebuli mosazrebebi. Sakrobulebshi chekmes sazogadoebastan urtiertobis samsakhvorebi. Mashin rodesats sakrobulos tsevri aris pirveli rikshi adamianebis shvashi unda iqos. Mas shvamovali ar unaqavdes. Rat shekheba mtavrobas არის ამედაგზე კომუნიკაცია ხალხსა და ხელისუფლებას შორის. არ კომუნიკაცია მეტნაკლებად არის ახლა იზოლირებული არავარ I had glory to it for two lobbies, Aromadgen lips, who prometi contact you now on this house among children. We are on the balance of Zeda Echelonis, Hemswan El Mushagabse. I tweet for two lobbies, Organ Lepsi, Mary, Ebi, Sacrebulovi, Achlos Mundaikos Halta, Sacrebulos Eurema, Munda Yikadro Mainsko, Kurashi Gamuiden, Hakuchashi Gamuiden, Hakshok, and Hakra Uchi, says Gaigo. მეტნაკლებად არის, მაგრამ მე პრობლემას უფრო მოსახლეობის არაკომპეტენტურობაში ვხედავ, რადგან მათ ხელთ არსებული ბარკეტების გამოყენება არიციან. არის კომუნიკაცია არის, მაგრამ უფრო მეტი რომ იყოს, უფრო კარგი იქნება. მეტი სიახლოვე და მეტი ხალხსა და მთავრობას და იმ ეს მეტი სიახლოვე იყოს უკეთესია. მეტი რაფორმით უნდა იყოს ნუ შეხვედრები მეტი რაღაც მეტი ურთიერთობა კი
არის თუ არა ხალხსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის კომუნიკაცია და თუ ასაკობრივ? არა. და რა ფორმით უნდა ხდებოდეს? რა უნდა ხდებოდეს, რომ აი უფრო მეტი გაიგო? უნდა გამოვიდეს მთავრობა გარეთ და ნახოს ხალხის პრობლემები. ანუ არ ხდება ესე? არა, არ ხდება. არის მომენტი, როდესაც მცდელობაა კომუნიკაციის და არის მომენტი, როდესაც არ არის მცდელობა ამისი. უკომუნიკაციება ვერ ეთქმის, მაგრამ არც ისე არ ეთქმის, რომ კომუნიკაცია და მაღალი საჩასული ფესვებში. და რა უნდა იყოს, აი უფრო რომ იყოს კომუნიკაცია, რა უნდა დაიგეგმოს? არა, მართვის სისტემა უნდა დაიგეგმოს და ამიგიდან გამომდინარე იქნება, მე მართვის კვალიფიკაცია ეს კომუნიკაციას და ყველაფერი მართვის სისტემა როცა დაიგეგმება სწორად და განსაზღვრება ყველაფერი, მაშინ ყველაფერი გასწორდება. სწორად არა? მთავრობა ინფორმირებულია და ბოლო დროს სხვათა შორის მთავრობა ძალიან ისეთი პოზიტივები მოდის მთავრობიდან და ეს ძალიან სიამოვნებს და მე მგონი ხალხიც გაიგებს, მაგრამ იცი რა არის, ადამიანები სხვადასხვანაირი არიან, ერთი მეორეს ეუბნება, მეორე მესამეს გადაცემს და ასე, თორემ ესეც არაა საქმე. დიახ, საქმე არა ასე ცუდად. მოდის ძალიან ბევრი კარგი რამე და ეს უნდა შეხედოს, უნდა დაინახოს ხალხმა. დიდი მადლობა, ჩვენ მოვისმინეთ მოსახლეობის მოსაზრება. ბუნებრივია იყოს სხვადასხვა აზრი და ბუნებრივია ალბათ ამ დარბაშიც გაჟღერდება სხვადასხვა მოსაზრებების სხვადასხვა საკითხებთან მიმართებაში. მე მინდა რამოდენიმე გამოყო, რომელიც მოვინიშნე, ღია უნდა იყოს ყველა სკარები, თვითმმართველობა თვითონ არის შუამავალი ხალხსა და საზოგადოებას შორის, უფრო მეტი კომუნიკაცია ამ მრჩევლებთან. ხალხს რა უნდა გაიგოს მთავრობამ? მოხუცებთან ურთიერთობა უნდა იყოს უფრო მეტი, მოსახლეობის არაკომპეტენტურობა კომპეტენტურობაც დაასახელეს, ასევე კიდევ მეტი კომუნიკაცია, უფრო მეტი შეხვედრები და მართვის სისტემის დაგეგმა. საინტერესო, არსებობს თუ არა მართვის სისტემა და ამის შესახებ ალბათ ბატონი დავითი თავად გვეტყვის და ასევე საინტერესო იქნება თქვენი კითხვები. რა უნდა გააკეთდეს იმისათვის, რომ ხალხსა და ადგილობრივ თვითმმართველობას შორის იყოს მეტი კომუნიკაცია, უფრო მეტი პრობლემები მივიდეს ადგილობრივ თვითმმართველობამდე, რომ შემდეგ მოხდეს აი ამ პრობლემების ადვოკატირება და გადაჭრა საბოლოო ჯამში. ბატონ დავით, ყველას ძალიან დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ბატონ დავით, თქვენ ალბათ საკმაოდ ბევრ კითხვებზე მოგიწევთ თქვენ პასუხების გაცემა. დღევანდელი ეთერი არ იქნება იოლი, მე დარწმუნებული ვარ, იმიტომ რომ ჩვენ ტელემაყურებელი ჩემოგვიერთდება გადაცემის მეორე ბლოკში და მათ ექნებათ საშუალება იმისა, რომ თავად დასვან შეკითხვები კონკრეტულად თემასთან მიმართებაში. მოგესალმებით ქალბატონო ნანა, მივესალმებით თქვენს მრავალი სხვა ტელემაყურებელს, მივესალმები სტუდიას, თითოეული ადამიანს, რომელმაც მიიღო გადაწყვეტილება დღეს ყოფილიყო თქვენი სტუმარი, ამ სტუდიის წევრი და რომელსაც აქვს სურვილი, რომ დასვა შეკითხვა მოიყოს აქტიური მოქალაქე, მოითხოვოს, იკითხოს, დააზუსტოს. ეს არის, რა თქმა უნდა, საზოგადოების აქტივობის ის მაჩვენებელი, რომელიც უნდა იყოს ყოველთვის და რომელმაც სწორედ რომ ჩვენ არ უნდა მოქცეს მოდუნების არანაირი საშუალება და ეს კარგი არის. ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ვარ თქვენი პირველი სტუმარი ამ ფორმატით, რა თქმა უნდა, და ყოველ შემთხვევაში დასაწყისისთვის ძალიან მომწონს ეს ფორმატი, ძალიან კარგი არის, იმიტომ რომ ვართ ერთმანეთთან პირისპირ, მოსახლეობასთან პირისპირ. იცით, ეს ფორმატი ფაქტურად პასუხობს სწორედ იმ ვალდებულებას, რომელიც ჩვენ გვაქვს და რომელიც ჩვენ თვითონ საკრებულოს დამტკიცებული გვაქვს, რომ მინიმუმ 6 თვეში ერთხელ მაინც უნდა გავუკეთოთ მოხსენება ანგარიში ჩვენს ამომრჩეველს, იმ ადამიანებს, რომელთა წინაშედაც ვართ ანგარიშ ვალდებულები, რომლებიც არიან ის ადამიანები, რომლებმაც ეს მანდატი მოგცეს. მე ვთვლი, რომ ეს ფორმატი, რასაც მე ვხედავ და ის ჩვენი ვალდებულება იქნება კარგი სინთეზი, თუ ამას გავაკეთებთ და თითოეული თვითმმართველობის თითოეული წევრი იქნება აქტიური, მიიღებს მონაწილეობას თქვენს გადაცემაში, როგორც აღმასრულებლიდან, ისე წარმომადგენლობითი ორგანოსაგან, რათა უფრო მეტი ინფორმაცია გავცეთ როგორც ტელემაყურებლისათვის, ისე სტუდიაში მსხვერპლი ადამიანებისათვის და მივიღოთ ასევე ინფორმაცია, იმიტომ რომ ჩვენი მცდელობა, ჩვენი გეგმა რაც იყო, რომ 6 თვეში ერთხელ მომხდარიყო ასეთი ანგარიში ამომრჩეველთა და ბუნებრივია ეს ფორმატი გვაძლევს ამომრჩეველთა მოსახლეობის გაცილებით უფრო ფართო სპექტრს, ვიდრე რომელიმე დარბაზში ან სადმე შეხვედრა პირთა გარკვეულ ჯგუფთან, რაც ვერ იქნებოდა რაოდენობრივად ისეთი დიდი, როგორიც არის თქვენი ტელევიზიის
ბატონ დავით, გამოკითხვამ ცხადყო, რომ დეფიციტი ნამდვილად არსებობს, კომუნიკაციის დეფიციტი არსებობს. ამას ვერსად ვერ გავექცევით. რამდენად მნიშვნელოვანია, რომ ეს დეფიციტი შეივსოს? რა უნდა გაკეთდეს ამისთვის და შემდეგ თითოეულ მათგანისგან ალბათ კითხვები იქნება საჭირო და ალბათ თქვენი რჩევებიც ასევე. Ვერ გავექცევით და არც უნდა გავექცეთ. ჩვენი მიზანი არ უნდა იყოს ის, რომ რაც მოდის მოსახლეობიდან შენიშნა, რაც მოდის მოსახლეობიდან სურვილი, ინტერესი მოწოდება მას გავექცეთ. ჩვენი მიზანი უნდა იყოს ის, რომ სწორედ მათ სურვილზე, მათ მაჯის თემაზე კონდეს ხელი დადებული და ბრძნობდეთ და ცდილობდეთ სწორედ იმას უპასუხოთ, რაც არის მათი შეკვეთა. ვეთქვი, რომ თუ ამ კუთხით მოსახლეობა ხედავს პრობლემას, მაშინ გამოდის, რომ ნამდვილად აუცილებელია ჩვენი მხრიდან მეტი აქტიურობა, თუმცა ვთქვი, რომ აქტიურობა თვითმართველობის წარმომადგენლებს არ აკლიათ. ეს არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ამ მოსახლეობას უთხრათ უარი იმ უფრო მეტ აქტიურობაზე, რომელიც მათი შეკვეთა არის. ძალიან კარგი ინიციატივა აქვს თვითმართველობის მაჟორიტარ დეპუტატებს, რომლებიც უკვე განირგით კვირაში ერთხელ თითოეული თავის სამაჟორიტარო უბანში, მუნიციპალიტეტის ტერიტორიულ ორგანოს შენობაში ხვდება ამ მრჩევას, აქვთ მიღების დღეები. ეს არის ოფიციალურად დეკლარირებული მიღების დღეები, მას გარდა თითოეულ მოქალაქეს შეუძლია თვითმართველობის შენობაში ნებისმიერ დროს შეხვდეს მის მიერ არჩეულ დეპუტატს. ქალაქის მერს აქვს თავისი მიღების დღეები და ესეც ალბათ პირობითია, იმიტომ რომ ყოველ დღე ის მოსახლეობას ხვდება, მოქალაქეებს ხვდება. დაახლოებით იგივე რეჟიმი აქვს, შემიძლია თამამად მე. მაგრამ მე მინდა ვთქვა და მოსახლეობასაც ვუთხრა, რომ არა მხოლოდ ჩვენ, თითოეული ჩვენი წარმომადგენელი, თითოეული ჩვენი თანამშრომელი, ის ადამიანი, რომელიც საბინაო სამსახურში მუშაობს, სოციალურ სამსახურში მუშაობს, ისინი არიან სწორედ ჩვენი წარმომადგენლები. ისინი არიან ის ადამიანები, რომლებიც ასევე, რომელთანაც შეხვედრა, რომელთანაც პრობლემებზე საუბარი, რომელთანაც საკითხის დაკანება, ასევე ნიშნავს იმას, რომ ეს საკითხი აუცილებლად უნდა მოვიდეს ჩვენამდე და ეს საკითხები მოდის ჩვენამდე და ჩვენ ცდილობთ ამის გაგებას. გასაგებია, ხვდები, რომ ამ ჩემს აქვს სურვილი პირდაპირი კომუნიკაციის ჩვენთან. თუმცა მე მათ მოუწოდებთ, რომ არც იმ კომუნიკაციაზე არ თქონ ვარ და მე ვიცი, რომ კომუნიკაცია ძალიან ბევრი აქტიურად სარგებლობს და თვითმართველობის ტერიტორიული ორგანოების შენობასთან ყოველთვის იმრავლია, განსაკუთრებით მაშინ, როდესაც დეპუტატები მიღების დღეებზე არიან და მე ვთვლი, რომ თვითმართველობა ნამდვილად უნდა იყოს ხალხის სამსახურში, იმიტომ რომ ის არის ხალხის შეკვეთის შემსრულებელი, ის არის ხალხის წარმომადგენელი. ჩვენ ყოველივე ამას ვეცდებით, გაზაფხულის ამინდებთ ერთად ჩვენი აქტივებიც გარეთ ქუჩაში ბუნებრივია გააქტიურდება, ჩვენ ვივლით ხალხში, ჩვენ მივალთ მათთან, ხალხთან, თითოეულ მათგანთან. ჩვენ ვართ სწორედ ინფორმაციის თვითმართველობა, რომელსაც შეგვიძლია თამად ვთქვათ. ჩვენ არ ვაქტიურობთ არჩევნების დროს, არჩევნების წინ. ჩვენ ცდილობთ ყოველწუთიერი ურთიერთობა ჰქონდეს მოსახლეობასთან. არის მოსახლეობაში უფრო მეტი სურვილი? ჩვენ შევეცდებით, რომ იყოს უფრო მეტი. თუმცა თითოეულ დეპუტატს, მაჟორიტარული ოლქის წარმომადგენლებს, აი ამ ეთერიდან მოუწევთ პასუხის გაცემა, რა დაპირებები შეასრულეს მათ. და რა თქმა უნდა, ჩვენ მოვიწევთ ასევე მათ ოპოზიციონერებს, ვინც იყრიდა კენჭს იმ პერიოდში და ხალხის უმრავლესობამ არ მისცა ხმა. რა გაკეთდა? რა ვერ გაკეთდა ან რა არ გაკეთდა? მე მგონი საკმაოდ სერიოზული პასუხების გაცემა მოუწევს თითოეულ მათგანს და ვფიქრობ, რომ თავს არავინ არ არიდებს თორეს სხვა შემთხვევაში. სხვა შემთხვევაში კარგი იქნება პარალელურ რეჟიმში თუ წავა და მე შევეცდები დღეს ყველა თემასთან დაკავშირებით კონდეს პასუხი, თუმცა შევეცდები, რომ უფრო ძირეული და თემატური პასუხები ნამდვილად თავისი კვალიფიკაციის მიხედვით დაუტოვო ყველა იმ თვითმართველობის წარმომადგენელს, რომელიც თქვენთან იქნება სტუმრად. ეს იქნება სოციალურ სფეროსთან დაკავშირებით, ეს იქნება კონკრეტულ სამაჟორიტარო უბანთან დაკავშირებით და მე თვითონაც ვიქნები ინიციატორი იმის, რომ ისინი და ამას დიდი ინიცირება აჭირდება, ისინი ყოველთვის მსადარია და მეთანხმებით თქვენთან მოსახლეობასთან ურთიერთობისათვის, თუმცა მეც ვიქნები ერთ-ერთი ვალანტიორი, რომელიც შეეცდება მათ წაკეზებას იმისთვის, რომ აუცილებლად ამ ფორმატში მიიღონ მონაწილეობა და დარჩნენ ასე თავიანთ აღმოჩენებთან პირისპირ და ხალხთან პირისპირ და ისაუბრონ პრობლემებზე, ისაუბრონ მიღწევებზე, ისაუბრონ გეგმებზე. ბატონ დავით, იცნობთ თუ არა თქვენ პრობლემებს, ცალკეული სფეროების პრობლემებს? მე მაინტერესებს თქვენი პასუხი და რამდენად იცნობთ, შემდეგ უკვე გაირკვევა, როდესაც ჩვენთან სტუმრად მოწვეული სტუდიის სტუმრები დასვამენ შეკითხვებს. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ჩვენი მოვალეობაც ის არის, რომ ჩვენ ამ პრობლემებს უნდა ვიცნობდეთ და ჩვენ ამ პრობლემების გადაჭრაზე უნდა ვფიქრობდეთ. კონკრეტულად ბიუჯეტის ფორმირების დროსაც თითოეული მუხლი, თითოეული პუნქტი, რომელშიც გაწერილია ეს სხვადასხვა სოციალური, ინფრასტრუქტურული, კულტურის ღონისძიების თვალსაზრისით, ნებისმიერ ფორმის პროექტების, სწორედ ყველა თითოეული მათგანი არის ცდილობა იმას, რომ მოსახლეობის ინტერესს და მოსახლეობიდან წამოსულ ინიციატივას უპასუხოთ. ეს არის ჩვენი ჩანაფიქრი, ასე ხდება ბიუჯეტის ფორმირება. ბიუჯეტი ფორმირდება ხალხთან ერთად მათი ჩართულობის პროცესით.
დამერწმუნებით, თქვა ალბათ ადევნებით თვალყურს, ბუნებრივი ადევნებით თვალყურს, ამ პროცესს იყოს სრული ჩართულობა, იყო შექმნილი მოსახლეობასთან კომუნიკაციის რამოდენიმე ფორმატი იმისათვის, რომ მათგან ამოტვირთულიყო თვეების მანძილზე ის პრობლემატიკა, რომელზედაც ჩვენ უნდა დამშვიდობდეთ, გვეფიქრა და სადაც შეგვეძლო ყოფილიყავით ადეკვატურნი, ჩვენ ეს ყველაფერი აგვესახები უჯეთში, ბუნებრივია მხოლოდ ფურცელზე გაწევლები უჯეთში ასახვა, არ არის ამ პრობლემის გადაჭრა, ჩვენ გვაქვს მთელი ერთი წელი იმისათვის, რომ ამ ერთი წლის მანძილზე მეთოდურად, ყოველდღიურად ის რაც მოსახლეობის სურვილი, ჩვენ ვცადეთ რომ გადმოგვეტანოთ და აგვესახა ფურცელზე, ქუთაისის ბიუჯეტში ყოველდღიური ჩვენი საქმიანობით მივიტანოთ ხალხამდე, ანუ მივიტანოთ იმ ადამიანებამდე, რომლებაც დაგვიკვეთენ ის ბიუჯეტი, რომელი ბიუჯეტით ჩვენ მივიღეთ ქუთაისში. დიდი მადლობა, მე სტუდიასთან უნდა გადავიდა კითხვით, ბატონ მერაბ, თქვენთან მექნება. პირველი შეკითხვა, მოსახლეობის ინიციატივები არის აუცილებელიო გააჟღერა ბატონმა დავითმა და მე მაქვს ასეთი შეკითხვა თქვენთან და შემდეგ თქვენ გეკნებათ საშუალება უკვე შეკითხვა დასვათ. რამდენად შეუწყობს მსგავსი ტიპის გადაცემები დობის აღდგენას? მოსახლეობასა და ადგილობრივ თვითმართველობას შორის. მადლობა მინდა მოგახსენოთ მოწვევისათვის. ნება ვარავა იმერეთის რეგიონალური ორგანიზაციის თავმჯდომარე. დობის აღდგენა მინდა მოხდება, რა თქმა უნდა. და კარგი ნება რომ ისეთი ჩართულობით და ასე შემდეგ, იმიტომ რომ შეზღუდული შესაძლებლობის პირებმა ერთმა არ იცის თავიანთი უფლებები და ის უნდა მიაკითხონ და ის უნდა მიაკითხონ კერძოდ კონკრეტულად ბევრი ვერ გამოდის სახლებიდან იმის გამო, რომ არ აქვს ეთლი ელემენტარულად. არა და ეს ადამიანები არიან სრულუფლებიანი წევრები და ძალიან დიდი ხნის მანძილზე მათთვის არაფერი არ კეთდებოდა. ფაქტია, თუნდაც პანდუსების თემა, რომელიც ძლივს წამოვიდა წინა პლანზე და მიეცა საშუალება ამ ადამიანებს გარკვეულ ადგილებში, ალბათ და არა ყველგან, რომ იმოძრაონ და ასევე ტრანსპორტში მოძრაობა მათთვის ჯერჯერობით ისევ რთულ საკითხად რჩება. მე მგონი ესეც საკმაოდ სერიოზული საკითხია, ბატონ დავით, დამეთანხმებით ალბათ, მაგრამ ალბათობია თქვენ გააჟღეროთ ეს თემები. მე უბრალოდ ძალიან კარგია, რომ ეტაპობრივად დაიწყო პანდუსების გაკეთება მერიასთან გაკეთდა და ასე შემდეგ ორგანიზაციებსაც გაუკეთა შეზღუდული შესაძლებლობის პირების ორგანიზაციებსაც და მაგრამ არის თუ არა ეს საკმარისი, ხო? არ არის რა თქმა უნდა საკმარისი, მაგრამ ერთიანად ჩვენ არ ვითხოვთ, რომ ერთიანად გავიკეთოს მთავრობამ. ეტაპობრივად თუ შეიძლება, რომ ჩვენ ყურადღება მოგვექცეს. გასაგებია. კონკრეტული შეკითხვა თუ გექნებათ ბატონ დავითთან? კონკრეტული შეკითხვა მექნება, რომ ახლოს მიკროფონით. კონკრეტული შეკითხვა მექნება, რომ ის რომ ავტობუსის პრობლემა როდის მოგვარდება, იმიტომ რომ მაგალითად ჩემი ორგანიზაციის წევრი ირმა ბარაბაძე დასაქმებულია და ავტობუსში უწევს დამხმარის გარეშე ვერ გადაადგილდება და უწევს ორი კაცის თან გაყოლა, რაც არის დისკომფორტი დახმაროს და ისევა გადაადგილდეს და ეს არის რომ პრობლემა არის გადაადგილების პირველ რიგში და ეტაპობრივად ყველაფერი. გასაგებია ბატონო მერაბ, თქვენი შეკითხვა ბატონ დავით. შეიძლება უპასუხებ. მე ნამდვილად მინდა ბატონი მერაბის სულისკვეთებას და სურვილებს დავეთანხმო აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე.
ჩვენ უნდა ვიყოთ ერთმანეთთან სრულად ინტეგრირებული. არათუ ინტეგრირებული, ჩვენ ერთი ვართ, აბსოლუტურად ერთი ვართ. ჩვენ ყველანაირად ვცდილობთ, რომ ბოსპოტის ზღუდეები, ის შემზღუდველების ბარიერები, რაც ჩვენ ერთმანეთზე გავგვასხავებს. თუმცა პანდუსების სისტემა, მე ვიტყვილო ქალაქში გადაადგილებასთან დაკავშირებითაც, ჩვენ გავაკეთეთ. სწორედ არ მინდა ამაზე რაღაც პოპულისტური განცხადება, უბრალოდ ფაქტის კონსტატირებას ვაკეთებ. თამარ მეფის ქუჩა, გავლადი არის აბსოლუტურად თავიდან ბოლომდე პანდუსები. ეს იყო სწორედ ის ჩავარქვი, რომ აბსოლუტურად გეპასუხა იმ სურვილისათვის, იმ საჭიროებისათვის, მე ვიტყვილო თამარ მეფის ქუჩა არ იქნება საკმარისი, ბატონ დავით, ამიტახვევით. საკმარისი არ არის არამხოლოდ პანდუსების თვალსაზრისით, არამედ რეაბილიტაციის თვალსაზრისითაც. ეს პროცესი უნდა გაგრძელდეს. მე ვიტყვი, რომ მნიშვნელოვანი არის, რაც მე რა თქვა, ეს არის ადაპტირებული ტრანსპორტი. ადაპტირებული ტრანსპორტი სწორედ რომ ინტეგრირების სახელგან უფრო თამამად გამოსვლის და საზოგადოებაში უფრო მეტად ჩართულად ყოფნის ერთ-ერთი მთავარი წინაპირობა არის და თვითმართველობამ ეს გააშგარა, რომ აი რამდენ ხანში მიგაჩნიათ, რომ ეს პრობლემა მოგვარდება? მე მესმის, რომ დღეს და ყოველ რამ გაჩნდება. ტრანსპორტი არ არის მუნიციპალური საკუთრება ამ წუთის, თუმცა თვითმართველობა აქტიურად განიხილავს იმ პროცესს, რომ ტრანსპორტი შესაძლოა გახდეს მუნიციპალური საკუთრება, რათა მენეჯმენტი იყოს თვითმართველობის, რომელმაც უნდა უზრუნველყოს თითოეული ადამიანისათვის გადაადგილების უფრო კომფორტული გარემო. იმ შემთხვევაში, თუ ქალაქში საჭირო გახდება და როდესაც რა თქმა უნდა საჭირო გახდება, თუმცა ეს იქნება რა თქმა უნდა ეტაპობრივი შემოყვანა, ბუნებრივია თალსახა თითოეული ტრანსპორტი, ახალი ტრანსპორტი, რომელიც შემოვა ჩვენს ქალაქში, უნდა იყოს ადაპტირებული, უნდა შეესაბამებოდეს იმ პირობებს, რომელიც თითოეული ჩვენი თანამოქალაქისათვის არის საჭირო და ეს ყოველივე თითოეულ ახალი ტრანსპორტის შემოსვლასთან ერთად ბუნებრივია აუცილებლად უნდა გაკეთდეს და გაკეთდება. მე მინდა ერთი ასეთი კარგი მაგალითი, აი იმედიანი მაგალითი თქვა, არ შემიძლია ამ თემაზე არ ვისაუბრო. შეზღუდული შესაძლებლობების მქონე ერთ-ერთი ქალბატონი ჩვენთან გამოდიოდა თვითმართველობის კონკურსზე, მოგეხსენებათ, მე საკონკურსო საატესტაციო კომისიაშიდაც ვარ. ამ ქალბატონმა, აი მე ამიტომ იყოს ასეთი მებრძოლი სულის ადამიანები და განსაკუთრებით ასეთი მებრძოლი სული ხშირად არის და ფაქტიურად თითქმის ყოველთვის არის თქვენთან, თქვენში. ამ ქალბატონმა წარმატებით გაიარა პირველი ეტაპი, საბუთების ეტაპი. ამ ქალბატონმა წარმატებით გაიარა მეორე ეტაპი, ტესტირების ეტაპი. მან თვითონ თავის მხრიდან დააფიქსა, რომ ჩვენ შორის არც ჩვენგან შორის არანაირი განსხვავება არ არის. ჩვენ ყველანი ერთმანეთზე ბევრ არაშეზღუდული შესაძლებლობის პირზე უკეთესად გაიარა და დაამტკიცა, რომ იმაც უფრო მეტად ძლიერი და კვალიფიციური არის. ის ახლა თვითმართველობის ერთ-ერთ ტერიტორიულ ორგანოში მუშაობს ხელშეკრულებით. ანუ ამ ადამიანმა თვითონ აწია სტანდარტი იმ სიმაღლეზე, რომელზედაც არ შეგვეძლო და არავის არ შეძლო, რომ არ გეპასუხა. მე მიამაყება ამ ადამიანს, მიამაყება მერების მსგავსი ადამიანების, რომლებიც არიან მებრძოლი სულის და მათ აუცილებლად თითოეულმა ჩვეულებამ უნდა უპასუხოთ. ჩვენი პასუხები არის რა თქმა უნდა ყოველთვის ცდილობის ფარგლებში დროული, თავმიმდევრული და ჩვენ ნამდვილად გავაგრძელებთ ამას ყველაფერს. ფაქტები ამ პასუხის სახეზე არის დაპირება იმისი, რომ ეს ყოველდღურ ცხოვრებაში გაგრძელდება, ეს აუცილებლად მოხდება წელსვე აქ ამ ქალაქში თქვენთან ერთად. დიდი მადლობა, მე ძალიან დიდი სურვილი გამიჩნდა იმ ქალბატონის მოწვევისა პირდაპირ ეთერში, რომელზეც ახლა საუბრობდა ბატონ დავითი, ალბათ ამეხმარებით ბატონ მერა. ქალბატონ ლიკა, აი თქვენ ასევე ამ ორგანიზაციის წარმომადგენელი ბრძანდებით, საინტერესოა თქვენი მოსაზრებები და შეკითხვა კონკრეტული თუ გაქვთ, რა თქმა უნდა ბატონ დავითთან. მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ მოწვევისთვის. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად იგრძნობა უკვე ღია დამოკიდებულება, ურთიერთობა საზოგადოების, ორგანიზაციებისა და თვითმართველობის. აი მაგალითად მე არ მახსენდება რაიმე ღონისძიება ჩვენგან ინიცირებული და უპასუხო დატოვებული მათგან. და ამისთვის დიდი მადლობა მინდა მოვახსენოთ. თუმცა ჩვენ როცა ვართ მომთხოვნის პოზიციიდან, ყოველთვის ვართ მაქსიმალისტები. და ხშირად ჩვენ გვაკლია წინას რაღაცა ფორმირება, თუნდაც შეკითხვის, თუნდაც მოთხოვნის. ეს ხშირად იწვევს მე გაღრმავებას იმ პრობლემის პირიქით, უფსკრულისკენ მიყვავს ვიდრე მოგვარებისკენ. ერთადერთი რისი ამ ეტაპზე მიჩნდება ესეთი შეკითხვა, ამ შემთხვევაში შეიძლება ბატონ დავის არ ეხებოდეს, მაგრამ რამდენად შეიძლება გახდეს ქუთაისი რაღაცა კითხებში ნოვატორი და არა სხვისი გამოცდილების გამზიარებელი? ჩვენ ყოველთვის გვიწევს, აი სად ყოფილა ეს გატარებული, თუ ყოფილა ანალოგი? ჩვენ ხო შეიძლება ვიყოთ ქუთაისში, ძალიან ბევრი რესურსი გვაქვს ადამიანურიც, ბუნებრივიც, რომ რაღაცებში ვიყოთ ნოვატორი და რამდენად ხართ თქვენ ამისთვის მზად? რომ ხელი შეკუთ, რომ ინიციატივა წამოვიდეს და შესრულება მოხდეს უკვე. ბუნებრივია, ნუ თავიდან შევთანხმდით იმაზე, რომ მიდგომა იმის, რომ აბასადმი არის თუ არა ეს გაკეთებული, გამოცდილება რას გვიჩვენებს, რამდენად გაამართლა, რამდენად კარგი და კომფორტული არის თქვენთვის, თითოეული ჩვენგანისათვის, ყველასთვის ერთად, ეს ბუნებრივია სწორი კითხვა. იმიტომ რომ, რა თქმა უნდა, გამოცდილებიდან, პრაქტიკული სწორი გამოცდილებიდან, 1000 გზის გამოცდილი მოცემულობიდან რაღაც ისაღება, ვიცით, რომ აპრიორშივე გაამართლებს და მისი იმპლემენტაცია ჩვენ ცხოვრებაში, რა თქმა უნდა, სწორი ნაბიჯი არის. თუმცა, რა თქმა უნდა, კარგია ინოვაციები, ჩვენ მზადავთ
თითოეული თქვენი ინოვატორული წარმატება, თითოეული თქვენი ახალი ინიციატივა განვიხილოთ. Ეს ბუნებრივი არნიშნავს იმას, რომ ჩვენ შეიძლება ამ ეტაპზე გვეყოს ეს უსო თითოეული ამ წარმატებასთან დაკავშირებით რაიმე აფეთქება მოვახდინოთ, კარგი გაგებით, ხო? ამას თქვენ ძალიან კარგად დაიგებთ, თუმცა იმისათვის, რომ თითოეული თქვენი ინიციატივა ჩვენს მიერ იყოს თქვენთან ერთად ვე განხილული აქტიურად, ამის მეგონი პრაქტიკული მაგალითებიც ყოფილა ჩვენ ამისათვის მზადავართ, ასე რომ თუ არის ასეთი რამ, გელოდებით, მოგისმენთ, ერთად დავწერთ, ერთად შევაფასოთ, ერთად ვიფიქროთ. რაკომაც არა, გავხდეთ ის ქალაქი, რომლიდანაც შემდეგ სხვა იმჯელებს და ითხვის, რომ აქედან აიღონ და უკვე პრაქტიკაში გამოცდილი საკითხის იმპლემენტაცია თავისთან გააკეთოთ. ქალბატონო ლიკა, თუ თქვენ გაგიჩნდებათ რაიმე ინიციატივა და იქნებით რომელიმე ნოვატორული იდეის ავტორი, რომელიც რა თქმა უნდა შესრულებადი უნდა იყოს იმ კუთხით, რომ წარმოადგენდეს რეალობას, მე პირადად გაძლევთ პირობას იმისა, რომ აი ამ ეთერიდან გააჟღეროთ. თუ თქვენ სხვანაირად ვერ მიაწვდენთ ხმას ადგილობრივ თვითმმართველობას, თქვენ შეგიძლიათ ჩვენი პირდაპირი ეთერი გამოიყენოთ ამისთვის. დიდი მადლობა, აუცილებლად გამოვიყენებ ამ შანსს. ასე კონკურენტულ გარემოში ვართ თვითმმართველობა და ტელეკომპანია რიონი, ამ საკითხებს გავშლით ეს ქალბატონო თეა, თუ შეიძლება თქვენი უპირველეს ყოვლისა მოგესალმებით, მადლობას მოგახსენებთ აქ მოწვევისათვის. ბატონო დავით, მადლობას გიხდით თქვენს. რამდენიმე დღის წინ ჯანდაბოდით წმინდანის სახელობის მესამე საჯარო სკოლაში, ქალაქის მერთან ერთად და გაზაფხულის შემოსვლა მოგვილოცეთ იქ მოღვაწე პედაგოგ ქალბატონებს. ეხლა რაც შეეხება ჩემს შეკითხვას. როგორც ცნობილია, ზოგადი განათლების შესახებ კანონი ითვალისწინებს იმას, რომ მერიას უფლება აქვს საკუთარი წარმომადგენლები, თავისი წარმომადგენელი განიშნოს საჯარო სკოლების სამეურვეო საბჭოებში. რაც ერთგვარად ალბათ ხიდი უნდა იყოს სასწავლო დაწესებულებასა და უმაღლეს ხელისუფლებას შორის. აი საინტერესო, აპირებთ თუ არა თქვენი წარმომადგენლები დანიშნოთ საჯარო სკოლების სამეურვეო საბჭოებში? თქვენ უმაღლეს ხელისუფლებას ჩვენ არ ავარ, მაგრამ ჩვენი ქალაქისთვის მაინც ასე ხართ. კარგია. ჩვენ თვითმმართველობამ აღნიშნეთ მაშინ მაგ შეხვედრაზე, რომელიც მესამე სკოლაში იყო და მშვენიერი შეხვედრა იყო. მე პირიქით თქვენ მინდა გითხრათ მადლობა, იმიტომ რომ ის მოტივაცია, რომელსაც ჩვენ იქ მოვეთით, ის წარმატებები, რომლებიც ქუთაისის რომელსაც მართლა განმეგრულებული ვართ ქუთაისის სკოლებისაგან, მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული და მეთეთრი მოწინავე სკოლა მესამე სკოლა არის. პირველ სკოლელი გეუბნებით ამას, ესეც ამასაც განსაკუთრებული თავისი მნიშვნელობა აქვს. ხო, კარგი გაგებით კონკურენტები. რა თქმა უნდა, მე პირიქით თქვენ უნდა გითხრათ მადლობა, ბატონმა შოთა მიკაც გააშღარა, რომ თვითმმართველობა მზად არის ყველა დონეზე, თავის შესაძლებლობის ფარგლებში, მათ შორის პროექტების დონეზეც კი იყოს თანამშრომელი, იყოს პარტნიორი, იყოს ის სამიზნე ობიექტი, რომელთა ერთად შეიძლება ყველა კარგი თამამი და პოზიტიური პროექტის გაკეთება. ჩვენ ვთვლით, რომ ყველაზე უფრო მეტად ალბათ ყველა გაგვიგებს, ყველაზე უფრო გრძელვადიანად და სწორად დაბანდებული თანხა, თითოეული თეთრი არის ჩვენი მომავალი თაობის, ჩვენი მოსწავლეების, ჩვენი სტუდენტების განათლებაში ჩადებული თანხა. სწორად ჩადებული თანხა, იმიტომ რომ ის გათვლილი არის იმ შედეგზე, რომელიც შეიძლება თვალხილული არ იყოს დღესვე, მაგრამ რომელიც აუცილებლად თავის მწიფე ხარისხიან ნაყოფს მოიტანს ქვეყნისათვის უახლოეს მომავალში. ამიტომ ასეთი გრძელვადიანი ინვესტიციებით თუ არიანა სახელმწიფომ, მათ შორის თვითმმართველობამაც, მოკლე გადასარბენებით ჩვენ ვერასოდეს ვერ მოახერხებთ სერიოზული განღვევის გაკეთებას. რა თქმა უნდა, თვითმმართველობა მზად არის ყველა დონეზე და ყველა ფორმატში იყოს თქვენი პარტნიორი, იყოს ჩართული პროცესებში და თავის თავზე აიღოს პასუხისგებლობა ტვიტის იმ მოდელობით, რაც მის კომპეტენციაში არის და ამასთანავე იყოს ინიციატორი, წამახალისებელი, თუნდაც მაშინდელი ქალაქის მერის, ბატონი ქალაქის მერის განცხადებაც ამ თემასთან დაკავშირებით, რომ გაკეთდეს უფრო მეტი სივრცე, სადაც ბავშვებს ექნება მეტი მოტივაცია, მეტი კონკურსები, მეტი ტურები, რა ვიცი, ოლიმპიადები, რომელშიდაც ჩვენ თვითონ ვიქნებით მხარე, რომელიც წავახალისებთ მათ, იქნება დაჯილდოება, იქნება გამოკვეთილი ასეთი ადამიანები, იქნება ფინანსური მხარდაჭერაც პროექტების ფარგლებში, ბუნებრივია, ყველა შესაძლებლობები, არავის შესაძლებლობები არ არის ამოუწურავი, მაგრამ ჩვენ ფსურს ის, რომ სკოლებთან ქონდეს ცოცხალი ურთიერთობა, ჯანმრთელი ურთიერთობა და ასე რომ ვთქვათ, ამ ცოდნის ტაძრებსაც ვეიმედებოდეთ ჩვენ, რომ ვართ ნამდვილად დასაყრდენი და ნამდვილად ღირსეული მოკავშირე და პარტნიორი ქალაქში თითოეული მათგანის ინოვაციის. დიდი მადლობა ქალბატონ თეა, მე გამიჩნდა შეკითხვა თქვენთან, თუ შეიძლება დაგისვათ. აი იმ შემთხვევაში თუ კი მოხდა ამ მსგავსი დანიშნა ამ ადგილობრივ თვითმმართველობიდან საბჭოებში, რაც თქვენი კითხეთ, ახლა
სკოლისთვის ეს რამდენად მნიშვნელოვანია? როგორც ქვია, ეს იქნება რაღაც ერთგვარი ხიდი, დამაკავშირებელი, შუამავალი, მედიატორი, რაღაც უფრო დაახლოს ალბათ. Da problema upro adulat gasagebi ikneba. Im problemebs upro ad. Kho adulat gasagebi ikneba da misatani ikneba khelisuflebisatvis, razets sakhs zotda tken saobrot da razets ar gadatsema shekhlo saobari da albat es pirveli nabiji ikneba da upro damakhlobeli nabiji ikneba sazogadoebas. Met qvilat ar damisvam shekhitva. Agiaro skolebis khvda asati suruli da sulis kveteba tavat skolebis khvda albis eseni ragats sva chartulobas sasashvebas ar khedaven am protsesshe. Met qvilat ar damisvam es shekhitva imetom rom me vigrzeni rom skolebs gaachnia ragats პრობლემები, საჭიროებები, ბუნებრივია და ეს პრობლემები უნდა დაინახოს ადგილობრივმა თვითმმართველობამ და თქვენ ამ მეთოდით გინდათ დაანახოთ პრობლემა. მე მგონი სწორად გავიგე. ქალბატონი ეკატერინე, თუ შეიძლება თქვენ მრავალშვილიანი დედების წარმომადგენლები ბრძანდებით, ეს საკმაოდ სერიოზული საკითხია, იდგე ამ ადამიანების გვერდით, დემოგრაფიული მდგომარეობის გაუმჯობესება საქართველოში სწორედ თქვენს მხრებზე გადადის. მე ძალიან დიდი მადლობა ამისთვის თითოეულ თქვენთაგანს და რა ხდება თქვენთან და კონკრეტული შეკითხვა შემდეგ უკვე ბატონ დავითს. მოგესალმებით. ჩვენთან რა ხდება, როგორც კი მოვიდით ჩვენ სათავეში, ასე რომ ვთქვათ, უხეშად. Titorashutlovan bavsha daimada tanha 30 laris odenobi anu srutlovnamde tanhas iqebs deda titor bavsha 30 lars amas garda 24 shuli rom sheezineba dedas aqs tiq aqs dakhmareba 1000 lari odenobit egrevi azlebs chveni titmartveloba es mkholot kutaishi khdeba es svagan ar khdeba da rat sheekheba shekitkhvas batono david თქვენი ცი ჩვენი გასაჭირი რა გჭირ ჩვენ უფრო კარგად ისეთ ვიდრე მსხვამ და ბევრჯერ ვიყავ თქვენთან მონასპირი და რა შეგიძლიათ რომ რითი დაგვაიმედოთ და რა შეგიძლიათ რომ შემოგთავაზოთ აწი 4 და 5 შვილიან დედებთან დაკავშირებით თქვენ იმიტომ რომ ასევე რთულია 4 და 5 შვილის მოვლა ყოველ შემთხვევაში დღევანდელ სიტუაციაში და დღევანდელ რეალობაში 6 შვილი როდესაც ყავს დედას ჩვენთან თვითმართველობას აქვს ასეთი ერთი სიტყვით პროგრამა აძლევს 1000 ლარს და არანაკლები დახმარება ჭირდება ხუთშვილიან ოჯახს 4 და 5 ერთჯერადი დახმარება არის ეს ბატონო ეკატერინა თუ თქვენ დაასრულეთ კითხვა ალბათ ბატონ დავითს უკვე მოუწევს პასუხის გაცემა ვისაც აყავს წელიწადში ერთხელ ეძლევათ დიდი დახმარება ფულადი 700 ლარის ოდენობით 900 და ზემო შვილები ვისაც აყავთ იმათ ეძლევათ 1000 ლარის ოდენობით 4 და 5 შვილიან დედებზე რა შეგვიძლია კიდე რომ თქვათ გასაგებია სხვა შორის მინდა ცოტა შესავლი დავიწყდა თქვენეთი რამ რომ ქალბატონ ეკასთან ერთად მრავალშვილიან დედებთან დაკავშირებით მეორე საინტერესო წამოწყება დაიწყოთ მინდა თქვა რომ ნამდვილად ქალბატონი ეკას და მასთან ერთად მის გოჩი მდგომი ქალბატონების მრავალშვილიანი დედების დამსახურება ბევრი ნამდვილად სწორი კრეატიული იდეა და წეალადება რომელიც ჩვენ გვაქვს და ჩვენ ყველაზე მეტად ჩვენი მასწავლებელი ის არის რომ ნამდვილად უყურებთ ამ ადამიანების ერთობას ამ ადამიანების გულშემატკივრობას ერთმანეთის მიმართ და მე თვითონ მინახავს შეხვედრებზე რასაც ვიხილავთ თითოეულ მათგანს ინდივიდუალურად თითი დავეხმაროთ როგორც მოხს თითოეული მათგანი მეორე სასარგებლო თავის პოზიციაზე თავის ინტერესი იმიტომ რომ მისი მეგობრის მის გორჩი მდგომი ადამიანის რომელსაც იცის რომ ალბათ უფრო მეტად შეიძლება მის ოჯახში შევიდეს უფრო მეტი ხეირი და მის ოჯახს უფრო მეტად შეეხოს ესათვის პრობლემა ამისთვის მინდა ძალიან დიდი მადლობა გითხრათ და ჩვენი მასტიმულირებელი ერთ-ერთი რა თქმა უნდა არის სწორედ ის რომ თქვენ ასე შეკრულები ხართ თქვენ ასე ერთი სულისკვეთებით ხართ და პირველ რიგში ზრუნავთ ერთურთზე და ცდილობთ შემდეგი ფიქროთ მხოლოდ და მხოლოდ საკუთარ თავზე ეს დიდი შინაგანი სიმდიდრეა რომელსაც ნამდვილად უნდა აფასებდეს ყველა მთელი საზოგადოება და მე ნამდვილად მიხარია რომ ასეთი ადამიანების ოჯახებში მრავალი შვილი იზრდება იმიტომ რომ სწორედ ასეთ კარგ მაგალითზე გამოსული მრავალი ადამიანი კიდე ერთი დიდი ძალა არის ქვეყნისათვის და ქალაქისათვის რაც შეეხება კონკრეტულად პროგრამებს ქალბატონმა ეკაბაც თქვა რომ ჩვენი შესაძლებლობების ფარგლებში პირველი ეტაპის ნაბიჯები გადავდგით აქაც ინიციირება აქაც იდეა აქაც წარმოება იყო მოდიოდა თავად მათგან და უბრალოდ თითოეულ პროექტს სანამ მივიღებთ გადაწყვეტილება ჩვენ მაშინაც ვიჭოჭმანით თავიდან გადაწყვეტილების მიღებას იმიტომ რომ ბუნებრივია ყოველ ნებას რომელიც აქვს მოქალაქეს აქ პირთა ჯგუფსა მათ შორის გვაქვს ჩვენ საზოგადოების მიმართ ამასთანავე ჭირდება შესაბამისი რესურსი და ჩვენ უნდა მოვახდინოთ შესაბამისი რესურსების დათვლა იმისათვის რომ თქვათ ხო და ეს ხო რეალობაში გადაიქცეს ხო და
ჩვენ, რა თქმა უნდა, დავთვალეთ შემდეგ და ჩვენ აღმოვაჩინეთ და ვიპოვეთ, რომ ჩვენ ბიუჯეტს და ჩვენ სახსრებს შეეძლო ამ პროგრამაში ამ ეტაპისთვის ამოვყოლოდით ამ თემას სწორედ იმ ნიშნულამდე, რადგანაც იქნა მიღებული გადაწყვეტილება. ბუნებრივია, ჩვენ თვითონ ეს არ არის საკმარის. მეც ძალიან კარგად მესმის, რომ თუნდაც ის 30 ლარი არ არის საკმარისი იმ მიზნის სრული ლიკვიდაციისათვის, რისთვისაც ის გაიცემა, მაგრამ 30 ლარი მეტია ვიდრე 20 ან მეტია ვიდრე 0. ამასთანავე ამ პროგრამაში ჩართული არის ყველა მრავალშვილიანი დედა. არ არის გრადირება მისი სოციალური სტატუსიდან გამომდინარე. ყველა მრავალშვილიანი დედა არის ერთნაირად ძვირფასი და ყველა მრავალშვილიანი დედას აქვს ერთნაირი სამუშაო პრობლემა იმასთან დაკავშირებით, შვილები გაზარდოს. რაც შეეხება ამ პროექტების და პროგრამების განვითარებას, ბუნებრივია, ჩვენ თქვენ ერთად კვლავ მოგვიწევს მუშაობა ამ პროექტების გაგრძელების თვალსაზრისით. რა თქმა უნდა, ყველაფერი არის კიდევ ერთხელ დასათვლელი და ჩვენ თუ ვიპოვით ბიუჯეტში შესაბამის სახსრებს, ჩვენ თუ ჩავთვლით თუნდაც მომდევნო წლის ბიუჯეტის დაგეგმარების დროს ამის რეალური რესურსი არსებობს, ბუნებრივია საკითხი დადებითად გადაწყდება. რა თქმა უნდა, უბრალოდ არ იქნება სწორი მიდგომა, როდესაც ადამიანს ეუბნები, პირდები მანამ, სადამ ამ თანხმობას არ აქვს თავისი ფინანსური გაფლა, იმიტომ რომ ეს არის რადგანის სწორ რომელსაც შემდეგ თავისი ვალდებულებები მოყვება და ვალდებულებას ფინანსური მხარდაჭერის გარეშე ვერ შეასრულებს. ამიტომ ჩვენ ერთად უნდა ვეძიოთ ფინანსური წყაროები ამისა, უნდა ვიპოვოთ, რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანაც ეს არის, რომ ვიპოვოთ ასეთი წყაროები იმისათვის, რომ პროგრამები და პროექტები, რომელიც მრავალშვილიან დედებს უკავშირდებათ, წინ წავიდეს, ახალ-ახალი კომპონენტები დაებატოს, რათა თითოეული დედისათვის შვილის ამდენი შვილის გაზრდა გაიონდეს და ჩვენ თვითმართველობა ვიყოთ მმართლები, რომ ვეხილდებით მაქსიმალურად ამ საკითხში. და ძალიან დიდი იმედს ვიტოვებთ, რომ კამრების შემოჭერის პოლიტიკა არ შეეხება სწორედ ამ საკითხს, ბატონ დავით. ბატონ შალვა, კამრების შემოჭერის პოლიტიკასთან დაკავშირებითაც შემდეგ მოგვიანებით. ეს შემდეგ უკვე, კი ბატონო. ბატონ შალვა, თქვენ წარმოადგენთ ქუთაისის აკადემიური სახელმწიფო უნივერსიტეტს, ძალიან კარგად იცით იმ საჭიროებების შესახებ, რომელიც სტუდენტებს გააჩნია, კონკრეტულად უნივერსიტეტს გააჩნია. საინტერესოა თქვენი მოსაზრება, ზოგადად გადაცემასთან მიმართებაში, ასევე მსჯელობა სხვა საკითხებთან მიმართებაში და კონკრეტულად რა კითხვა გექნებათ. მოგესალმებით, მოგესალმები ბატონ დავითს, მოგესალმებით ქალბატონ ნანა, მოგესალმებით ტელემაყურებელს. ძალიან კარგია კომუნიკაცია, ძალიან კარგია ეს ურთიერთობა, ურთიერთობები ყოველთვის წვითავს ნებისმიერ პრობლემას, თუ კი ორივე მხარე გაგებით მიუდგება მას და თავი არის ხალხმა დაინახოს, რომ თავრობა აკეთებს რაც შეუძლია იმის მაქსიმუმს. ბატონი დავითი, ძალიან ბევრი ადამიანი ამას აკეთებს. ყველა დონეზე, როდესაც ხალხი დაინახავს ამას, ეს იქნება ჩათვალეთ გამარჯვება. ხალხი არასდროს არ მოითხოვს იმას, რაც არის უტოპია, რაც არის წარმოუდგენელი, ხალხი მოითხოვს ყოველთვის იმას, რაც მას მინიმალურად დააკმაყოფილებს. ქართველი ერი ამის მხრივ განსაკუთრებულად გამგები არის და განსაკუთრებულად დამნახავიც არის. უნივერსიტეტთან მიმართებაში და სტუდენტების სასწავლო პროგრამებთან მიმართებაში ძალიან ბევრი კავშირია როგორც საკრებულოსთან, ასე მერიასთან. ჩვენი სტუდენტების სტაჟირებას გადიან როგორც საკრებულოში, ასევე მერიაში. ეხლა ძალიან კარგი პროექტი ხორციელდება მერიის მხარდაჭერით ჰუმანიტარული მიმართულების სპეციალობებზე. სტუდენტების სტიპენდიების გამოყოფა ხდება და ეს ძალიან კარგია. მე მაინტერესებს ბატონო დავით, თუ გაგრძელდება აღნიშნული გამსგავსი რაღაცები და თუ განხორციელდება ეს საინჟინრო მიმართულების სტუდენტებისთვის, აგრარული მიმართულების სტუდენტებისთვის და იმ ფაკულტეტებზე, სადაც მაინც დასაქმება უფრო რთულია გარკვეული დოზით, ვიდრე თქვათ ეკონომიკური მიმართულების, სამართლის მიმართულების სტუდენტებისთვის და თუ რამ ისახება კიდე გეგმებში ჩვენი ქალაქის მასშტაბით, იმერეთის მასშტაბით, რომ მაქსიმალურად იყოს გამოყენებული ის ძალიან იჭიერება და ის მონდომება, რაც არის ჩვენ სტუდენტებში. ორი ჩვენი სტუდენტი აქ არიან და უსმენენ ისინიც ყველაფერს და ამას უსმენს და ამას გაიგებს ყველა ის სტუდენტის და ოჯახით, რომელიც გარკვეულწილად დაკავშირებულია უნივერსიტეტთან. ეს პრაქტიკულად თითქმის მთელი იმერეთია. დიდი მადლობა. დიდი მადლობა ამ შეკითხვისათვის. მე მინდა აღვნიშნო, რომ როგორაც აქ თქვა, არა მხოლოდ თვითმართველობა არის აი რაღაც პროექტებით, რაღაც ინიციატივებით ინტეგრირებული უნივერსიტეტთან, ჩვენ თავად გვძნობთ უნივერსიტეტთან დიდ დახმარებას ამ ხარდაჭერას.
მე მინდა მათ შორის გამოყოო მათი აქტიური როლი, თუნდაც ჩვენი საკონკურსო საატესტაციო კომისიის მუშაობის პერიოდში, როდესაც ჩვენ შემოვიტანეთ ახალი განყოფილების სახით ეკოლოგიის განყოფილება, ის განყოფილება, რომელშიც ჩვენ ჩვენი კადრი სპეციალისტი არა ყავს, რეალურად ჩვენც არ შეგვეძლო, როგორც საკონკურსო კომისიას, საატესტაციო კომისიას, განსაუბრება კვალიფიციურ დონეზე ჩაგვეტარებია მათთვის, იმიტომ რომ ამ დარგის კონკრეტული სპეციალისტები არ ვიყავით, თუნდაც მაშინაც კი უნივერსიტეტმა გამოთქვა მზაობა ამისათვის და დაგვეხმარა, მოგვაწოდა შესაბამისი დარგის სპეციალისტები, მაღალი დონის სპეციალისტები უნივერსიტეტიდან, კი ბატონო, რომლებიც მოწეული სპეციალისტების სტატუსით მონაწილეობდნენ კომისიის შემადგენლობაში და იმ ეტაპზე და იმ საკითხში ფასდაუდებელი როლი შეასრულეს მათ. ჩვენ გამოვიტყდებით უნივერსიტეტს, რომ ასეთი ტიპის და ასეთი სტილის დახმარება კონკურსის მიმდინარეობის პროცესში კვლავ და კვლავ დაგჭირდება და კვლავ თქვენი იმედი გვაქვს, უნივერსიტეტის და ცოდნის ტაძრის იმედი გვაქვს იმაში, რომ ეს დახმარება კვალიფიციური განათლებული კადრების არჩევაში იყოს ერთად გაკეთებული და იყოს შეცდომების გარეშე გაკეთებული, იმიტომ რომ ამ შეცდომის შედეგებს კვლავ ჩვენსავე ქალაქში მოვიტყვით, ჩვენ ამ შეცდომებს დავუშვებთ. სწორედ ამ კუთხით ვაზღობთ ჩვენ ერთმანეთს. რაც შეეხება თავის პროექტების დონეზე ურთიერთობას, მე სკოლის თემასთან დაკავშირებით აღმოჩნდა ცალსახად იგივე პოზიცია გვაქვს. მომავალი თაობა მათ განათლებაში ჩადებული თითოეული თეთრი ამ ინიციატივა, სტიპენდია, თუნდაც ჩატარებული ლექცია და მასტერკლასი, ასე დახარჯული თითოეული საათი, არაფერი არ არის დაკარგული, იმიტომ რომ ეს ადამიანები, ეს ახალი თაობა, რომელიც მოდის ენერგიული, სწავლას მოწყურებული, ესენი ღრუბელივით არიან და ყოველ ამ ინოვაციას და ყოველ ამ სწორად გადადგმულ ინიციატივას ითვისებენ და ჩვენ პირველ რიგში უნდა ვიყოთ მათთან ახლოს, უნდა ვიყოთ თქვენთან ახლოს და უნდა ვცადოთ, რომ უფრო მეტი мотиваციები გაგიჩინოთ. ჩვენ მზადდა ვართ ამ კუთხით ყველა ფორმატში თანამშრომლობისათვის. ჩვენ თქვენგანაც ველი ამ კუთხით წარმოდებას, ჩვენ მზადდა ვართ ვითამშრომლოთ ასევე საუნივერსიტეტო ბიბლიოთეკის საკითხთან მისი ხარისხის აწევის, მისი ხარისხის და მისი აი მოცულობის აწევის თვალსაზრისით, იმიტომ რომ ეს არის ის სივრცე, სადაც თითოეული სტუდენტს უნდა ჰქონდეს შანსი თავისი ცოდნის და თავისი საჭიროებისათვის, რა თქმა უნდა, წიგნი და სახელმძღვანელო იპოვოს, ეს უნდა იყოს ვიტყვი უნივერსალური და ჩვენ ერთად უნდა შევქმნათ ეს უნივერსალური სივრცე. ჩვენ ასევე მზადავართ ჩვენ თვითმართველობის მოხელეებისათვის გვიწევს და ეს კარგი რამ არის, აქ ჩვენი სრული და ვალდებულება ერთმანეთს ემთხოვა, რომ გავწიოთ სწავლების კურსები, ჩვენ მზადავართ შესაბამის დარგობრივად კარგი მოსწრების ბოლო კურსის სტუდენტებს ჩავხდოთ ამ სწავლების პროცესში, იმიტომ რომ უკვე პრაქტიკასთან მიახლოებული თემატიკა მათთვის უკვე დაამთავრებელი კურსებისთვისაც იყოს ცნობილი და იყოს უკვე ახლოს და უფრო მიახმაროთ გადაწყვეტილების მიღებაში თავის სამსახურეობრივ არჩევანთან დაკავშირებით, ასევე რაღაც ცოდნა მიიტანოს თავის პრაქტიკულ სამუშაოზე უკვე აღებული პრაქტიკულ მუშაობასთან დაკავშირებულ პერიოდში. ამასთანავე სტაჟირების პროცესი, რომელზედაც HR-ის მეშვეობითაც პრაქტიკა ერთია სტაჟირებით, რომელზედაც HR-ის მეშვეობით ასევე გამოცხადდება თვითმმართველობის მიერ და ამ შემთხვევაში მე ვისი ამას უკვე ელოდებია ჩვენი სტუდენტები საკმაოდ ბევრი დადის და ეს ვიცი რა შეიძლება თქვენ გეკნებათ აქტიური პროპაგანდა ამ ადამიანებთან, რომ შემდეგ უკვე ამ კონკურსში მიიღონ, HR კონკურსში მიიღონ მონაწილეობა იმისათვის, რომ გახდნენ სტაჟიორები და შემდეგ სტაჟირების დასრულების შემდეგ იყვნენ ამ სტატუსის მატარებელი და მინდა სტუდენტებს შევახსოვროთ, რომ შემდეგ მათ ეს შრომის სტაჟიდაც ეთვლებათ, გავლილი სტაჟირება. ერთი სიტყვით, ყველა ფორმატი და ყველა მოცულობა, რომელიც გვაძლევს საშუალებას, რაც შეიძლება მეტი სიკეთე მომავალი თაობისთვის გავაკეთოთ. მე მიხარია, რომ ეს უბრალოდ სრულის დონეზე არ არის და ჩვენ შორის ეს ურთიერთობა ნამდვილად შემდგარია, მას დიდი მომავალი აქვს, ჩვენ ამას აუცილებლად გავაგრძელებთ, იმიტომ რომ ეს არ არის რომელიმე ერთი მხარეთმცოდნეობა, ეს არის სრული სურვილის დამთხევა უმაღლეს სასწავლებლებს და თვითმმართველობას შორის. ყოველ შემთხვევაში ქუთაისის დონეზე ასე და ვიცი, რომ მრავალ თვითმმართველობის დონეზეც ასე არის და ეს კარგი არის. ასე რომ ჩვენ ერთად ალბათ ხალბატონო კიდევ ბევრ კარგ სიახლეს შევთავაზებთ სტუდენტებს, რაც მათ მოტივირებულს გახდეს იმისათვის, რომ უფრო მეტი ხანი დაუთმონ წიგნს და უფრო მეტი ხეირი, უფრო მეტი გამარჯობა და უფრო მეტი გამარჯობა დააგემოვნონ ფენს სწორების ძაზე ეს ყველაფერი ჯერ კიდე წინ არის. გასაგებია, დიდი მადლობა თანამშრომლობა სერიოზულს ჩვენ მართლაც გრძნობთ.
Kutaisis Ertlis Sakhalobis Universitetstan, but on Shalwar Ertel Dagmara, Missatus from Pedaperetashimovich, Martlet Nicheri student, Abidame Makrakap Rabulov Chebihome, Staubaram, Dinat Nicheria, Titi Matlobamis, Saint Eresua, Dres, Tina Tini da Lana Rasquet, with in problem and Bishesahab, Memi the Rachel, but very Labarako problem and Bishesahabda, a problem and Bishesahabda, so I check it about on Davis Casagebera, Skargeva Casagebia, Magram problem a bit Amovsiot in a plan. Sadat shegutzle chon marti vada strapat muakhad muakhti no chon tartavis realize bad da lokalur toneze shemitliya is magalti mogi qanotro universitet magalta journalist abistvis gazeti tsak studentur tmartobis dakhmarebit journalistat gamosdem sadat arachelobi gamosdlebis migeba shegutzlia da amishemtekom televiziashi da asti shemdeko anu minda vtkva rom am shesadzlebloba da sashvaleba gvaqs namdvila studentebs es aris damoketebuli chvenze randomnat aktivurni viknebit asave sazogadoebaze tsqo randomnat chaertobiani is პროცესებში რომლებიც არსებობს მათ წინაშე. Მაგრამ ერთიც მინდა ვთქვა, რომ კრიტიკა კარგია, მაგრამ უნდა იყოს ჯანსაღი, იქნება ხელისუფლების წარმომადგენლისგან თუ ჩვეულებრივი მოქალაქისგან და ესე რომ ზედაპირულად და მარტო ჩვენი ძრულების გათვალისწინებით რაღაცების თქმა წამოყენება და მე მათზე საუბარი ცოტა არ იყოს აცდე კარგია. თვითონ ჩვენთვის ვინც ამ კონკრეტული შეკითხვა თუ გაქვთ ბატონ დავითთან? I had some temas and the Kashi, which I'll go to the government informative information. Shekari Gundevich, Kupebi, Romlevit, some temes, they pick Reben, Romlevit, Sakhagas, the initiative of Shetazabit, as a conception may rebel monets of the bus, Pizlo Gabon Debi, Gamma Jebulebat, the Gana Hotel, Shemdekta, Iknebit, Lideria Hogas Debi, Actoria Hogas Debi, Romlevit, Begobrip Tetat, Kaketept, Bersak Mister Maturis, Amashik Neva, Gakozil, Mokuzanabuli, Magram, Marich, and Pinasuri Tanamanets. Да, это самое, кто შეიძლება, როდესაც ახალგაზრდა, ანუ სრულწლოვანი ამ შემთხვევაში, აბარებ უმაღლეს საგანმანათლებლო დაწესებულებაში, კერძოდ უნივერსიტეტში, უნდა იყოს სწავლაზე ორიენტირებული პირველ რიგში, განუ გართობაც, რა თქმა უნდა, და სტუდენტური წლების ათვისება. ასეც, მაგრამ ამისთვის სტუდენტური თვითმმართველობა არსებობს ჩვენს უნივერსიტეტში და რომელიც პირნათლად ასრულებს მასზე დაკისრებულ მოვალეობასაც და ანუ ის მინდა ვთქვა, რომ ახალგაზრდობა და სტუდენტობა ქუთაისში ნამდვილად არ არის ჩამკვდარი და ჩვენ ვცდილობთ, რომ შეძლებს დაგვარად მაქსიმალურად გავიხალისოთ ჩვენი სტუდენტური ცხოვრება და ჩავერთოთ იმ აქტიურ პროცესებში, რასაც ქალაქის მერია გააკეთებს, ადგილობრივი თვითმმართველობა თუ სხვა ორგანიზაცია. დიდი მადლობა, თუმცა მაინც ალბათ ყველაფერი მცხლათისი არ არის, რაღაცა კითხები იქნება ისეთი, რომელიც წინაპლანზე უნდა წამოვიდეს. თუ შეიძლება ლანა თქვენი მოსაზრება და ასევე შეკითხვა თუ გექნებათ, მე ასევე მინდა ისაუბრო ძალიან მოკლედ, იმიტომ რომ ჩვენ კითხვები ყველას აქვს, მაგრამ ძალიან მინდა სოციალურ დაუცველი სტუდენტები იქნებიან თქვენს გვერდით, ასევე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე სტუდენტები მათთვის არსებობს თუ არა რაიმე საჭიროებები, ხა ისე გამოდის, რომ თქვენი სათქმელი მიაქვს თქვა, მაგრამ მე პირადად ეს საკითხი ძალიან მაწუხებს და მაინტერესებს, რა ხდება ამ კუთხით თქვენთან. დიახ, მოგესალმებით, ჩვენ ახალგაზრდები მივესალმებით თვითმმართველობის მზადყოფნას, იყოს ღია და გამჭვირვალე. ეს რა თქმა უნდა კარგი და დადებითია. რა შეეხება შემოპირებს ჩვენთან ატოლებს ახალგაზრდებს, რომელსაც ჭირდება ალბათ ჩვენზე უფრო მეტი ყურადღება თვითმმართველობის მხრიდან, უკვე თუ არსები მეორე წელია ახალგაზრდობის ქუთაისის სპორტისა და ახალგაზრდობის სამსახურია ატარებს ახალგაზრდულ ბანაკს ბაკურიანში
რამდენად ახალისებ თქვენ ასეთ ახალ გაზრდებს შემოპირებს, რომელსაც განსაკუთრებული მოპყრობა და მიდგომა უნდა და მომავალში თუ გეგმავთ რაიმე წახალისებას. და აგრეთვე ეს ადამიანები სწავლობენ აგრეთვე უნივერსიტეტებში თუ პროფესიულ კათედრებში და რამდენად აქვთ დასაქმების პერსპექტივა და რას გეგმავთ მომავალში. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მინდა ამ შეკითხვისთვის გითხრა, ეს მადლობა სწორედ იმიტომ რომ თქვენი შეკითხვა ყველაზე უფრო ბოლოს გეხება და ალბათ თქვენს ხვისი სხვა ადამიანების საზრუნავით ახალ პროექტში დაკავებული და ეს არის სამოქალაქო პოზიცია და ეს არის სწორი და კარგი პოზიცია, რომელიც თქვენ გაქვთ. ამისათვის ახლა დიდი მადლობა მიხარია, რომ ასეთი ახალგაზრდები მოდიან, რომლებიც პირველ რიგში აყენებენ მეგობრების სხვების პრობლემებს და შემდეგ უკვე საკუთარი თავისას. ეს არის მოქალაქეობრივი აზროვნება, სწორედ რომ ჩვენ გვაქვს ბევრი პროგრამა, რომელშიც შესაძლებელი არის შეშუმოპირება, რომელშიც შესაძლებელია შეშუმოპირება ისარგებლონ. ჩვენ ქალაქს აქვს ქალაქის მერიის სარეზერვო ფონდი, რომელიც შეიძლება კონკრეტული პრობლემატიკა ის კონკრეტულად დაფინანსება. ჩვენ ბუნებრივია თქვენი მეშვეობით, მერაბის და მსგავსი ორგანიზაციების ადამიანების მეშვეობით უნდა გქონდეს და კარგი იქნება თუ გვექნება კონტაქტი და წვდომა, თუ მათ ექნება წვდომა, ან თუნდაც თავად საკუთარი ინიციატივით ექნება წვდომა ჩვენამდე, რომ მათი კონკრეტული ინდივიდუალური სახის თითოეული პრობლემა მოვისმინოთ. ბუნებრივია, ასეთი პროექტები, ასეთი ფინანსური წყაროები ჩვენთან სწორედ იმისთვის არსებობს, რომ ხალხს შევეხიდოთ და ჩვენ შეიძლება თვითმმართველობაში კონკრეტულად შესაძლებლობის ქონე სტუდენტ ადამიანებთან დაკავშირებით კონკრეტულად ასეთი სახით პროგრამა არ მუშაობს, მაგრამ სწორედ ასეთი თუ რომელიმე სივრცეს ვფარავთ, დაზღვევის პროგრამა არის, სწორედ თუნდაც მაგალითად ქალაქის მერის სარეზერვო ფონდი და ასე შემდეგ სხვადასხვა ფინანსური წყაროები, უბრალოდ ინდივიდუალურად თითოეულმა მათგანმა მოგმართოს, მიეხმარეთ იმაში, რომ ისარგებლოთ ადამიანებმა ამ შანსით, შეხვდეთ, ვისაუბროთ და თუ ეს იქნება პრობლემა, რომელსაც თვითმმართველობას აქ უფლება იყოს ჩართული და ჩარეული, ჩვენ ვეცდებით ამ უფლებით, ბუნებრივია, ასარგებლოთ ეს ადამიანები და ამ ხეირით ასარგებლოთ ეს ადამიანები და ვიყოთ მათ გვერდში თქვენ ხეირით. ასე რომ თქვენგან ველით ამ ინიციატივას, ამ მიხმარებას, ეს იქნება დახმარება მათთვის, ეს იქნება დახმარება ასევე ჩვენთვის კეთილი საქმის კეთებაში. და უკვე სერიოზული ინფორმაცია მოგვაწოდა ლანამ, რომ ხო, თქვენ სოციალურ დაავადებასთან გვიტიდეთ და მე არ შემიძლია არ თქვა აქვე, რომ უნივერსიტეტის ადმინისტრაცია სტუდენტურ თვითმმართველობასთან ერთად, ნუ ცალცაკე სემესტრულად გამოყოფს გარკვეულ თანხას მათთვის და არა მარტო მათთვის, იმ სტუდენტებისთვის, რომლებიც დედმამიშვილებთან ერთად სწავლობენ ან აწუხებთ რამე ოჯახური პრობლემა, ისეთი მძიმე ოჯახური პრობლემა, მათთვის გამოყოფს თანხას და იმის თქმა მინდა. დიახ და არის თუ არა ეს საკმარისი, ბატონ შავია? არ არის საკმარისი. მაგრამ სემესტრულად ხდება და შეძლების დაგვარად დახმარება ხდება და იმის თქმა მინდა, რომ რა თქმა უნდა ხარვეზი ყველგან იქნება და პრობლემა, მაგრამ როცა კარგიც ხდება, იმის დანახვა აუცილებელია და ისიც გამოსწორებადია და აუცილებლად გამოსწორებადია. გასაგებია თქვენი პოზიცია. დიდი მადლობა, ბატონ თორნიკე. თუ შეიძლება თქვენი მოსაზრებები, მე ასევე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ გვახსოვს ის პერიოდები, როდესაც ქუთაისი ინარჩუნებდა ოპერის თეატრს და თქვენ ძალიან გახსოვთ ეს პერიოდი. შევძელით ჩვენ ამის გაკეთება. ეხა საინტერესოა, რა ჭირდება ოპერის თეატრს, იმიტომ რომ მნიშვნელოვანია გვერდით დგომა. ესეთი ნუ მე ჯერ ზოგადად მოგახსენებთ აი კომუნიკაციის შესახებ, ჩემ მოსაზრებას, აი რაც შეეხება როგორც იტყვია ხა მედალს ორივე მხარი აქვს აქ იმ ინტერვიუებში, რომელიც თავიდან დაწყებისას ვიხილეთ ჩვენ ერთმა ქალბატონმა ბრძანა თვითონ მოსახლეობის მომზადებლობაზე, მეორე ბრძანა რაღაც სისტემის არსებობაზე ხელისუფლების მხრიდან და ეს მართლაც ასე არის, რომ მარტო ერთი მხრიდან არ უნდა იყოს მოთხოვნა აქედან, როდესაც მიდიხარ შეც ჩამოყალიბებული რაღაც გარკვეული მოსაზრებით, იმიტომ რომ ეს უნდა მოხდეს ურთიერთშორის აღთა გაზიარება და აი ამ რაღაც ჯანსაღი საუბრის თუ კამათის თუ რაც კიდე იმას დავარქვათ, შედეგად უნდა მოხდეს იმ პრობლემის დასახვა და შემდეგ მისი გადაჭრის გზების მოძებნა, თორემ აი ყველას კარგად გახსოვთ შალვა დადიანის გუშინდელი პიესა არის ასეთი, როდესაც უნდა ჩამოსულიყო ეს უესდი ნაჩალნიკი, რომ ელოდენ და დასახეს, რომ ასე ეკლესიასთან სა დანგრეული გზები არ ვარგა ეს და როცა საქმეზე მიდგა, მივიდა და ყველამ თავისი პრობლემის მოთხოვნა დაიწყო იქ და პირადულზე გადავიდა, ხო? აი ეს არის ის შეგნება თვითონ საზოგადოებრივი, რომელიც უნდა კონდეს თვითონ მოქალაქეს, რადგანაც ახლა ეს არის
ერთი ადამიანი დაუშვათ სათავეში, მაგრამ იმას ყველა სფეროში თავისი მოადგილეები ყავს, ხო, რადგანაც ერთი ადამიანი არ შეიძლება რომ გაწვდეს. იმათ კიდე ყველას ურთიერთობები, აი ჩვენი კუთხიდან ვამბობ, ხო, ხელოვნების დარგი არის. Მუდმივი თანამშრომლობა გვაქვს ჩვენ პირადად დაუშვათ კულტურის, სპორტის, განათლების, ძეგლთა დაცვის და ახალგაზრდობის საქმეთა, აი ამ სამსახურთან, რომელიც ისე სხვათაშორისი დღეს ძალიან საინტერესოა, რომ ეს შედგა დილით, უბრალოდ შუა დღეზე, ჩვენ ვიყავით ფოლკლორის სასახლეში, სადაც აი ამ სამსახურის ერთ ერთი წლის გაწეული მუშაობის ჩაბარება იყო რა ფაქტურად საზოგადოების წინაშე და თავმოყრილი ამ სფეროს ყველა წარმომადგენელი იყო და ყველა შეეძლო თავისი შემდეგ აი უკვე მას შემდეგ რაც მოხდა ეს გარკვეული თავის შეკითხვა და ესვა, თავისი პრობლემა ეთქვა და იქედან მე ის გამიხარდა ყველაზე მეტად, რომ ეს სამსახური ხო სრულად იყო წარმოდგენილი გარდა ამისა, ბატონი დავითი მძანდებოდა გარდა ამისა სამხარეო ჩვენი მერი და ყველა თავის მხრივ ყველა დასმულ შეკითხვაზე აი ამ პასუხს ცემდა და ერთის კიდევ პლუს ამ მიმართულებით ის რომ შაბათს დაგეგმილი არის მთლიანად აი ამ სფეროს შეხვედრა რეგიონალური, თავიდან ბოლომდე ყველა მინისტრთან, რომელიც ჩამოდის, აი მათაც აქ კულტურის განვითარების პროგრამის შემუშავება ხდება და ზუსტად ეს პროცესი მიმდინარეობს, რა აზრთა გაზიარება და გაგება ვის რა აინტერესებს და როგორ და ნუ ერთი რამეც არის, ახლა ელემენტარული არითმეტიკით რომ დავთვალოთ ჩვენ უფროსმა პირველმა პირმა რომ 10 კაცი მიიღოს დღეში. ერთ წლის განმავლობაში 3500 კაცები ცხოვერ მიიღებს. ანუ ვიღაცა 4 წლის განმავლობაში რა უფლება მოსილებაც აქვს მით უმეტეს, ხო? ასე რომ უკმაყოფილო ხალხი რომ მე არ შეხვდაო, ყოველთვის იქნება თუკი სათითაოდ მოინდომებს ყველა ამ შეხვედრას და იმას. აქ უნდა იყოს ზუსტად ის თავისი სამსახურების მიხედვით, პოზიციის მიხედვით და ეს არის მე ამ ხრივ ნამდვილად არ მაქვს პრობლემა ამ ურთიერთობისა, თითქმის ყოველ დღე ხვდებით ამებას და ჩვენ რა პრობლემები გვაქვს საუბრობთ. Ну, არის რაღაც ისეთი საკითხები, რომელსაც რეალურად ხედავთ, რომ უპირატესობა ამ წუთში დგას სხვა საკითხისა და რაღაც საკითხს მოწდაჭირდება. ახლა პრობლემა ოპერის თეატრს აქვს, ისე უნდა და საერთოდ თუნდაც თეატრზე რომ ვთქვათ, იმიტომ რომ ბაიც კიდე არ გინდათ ეს ფუფუნების საგანია და ამ დროს როდესაც ადამიანს აი ასე იმდენი პრობლემები ითქვა აქ და კიდე სოციალური და აი შეზღუდულ შესაძლებლობებთან დაკავშირებით გიდა ბრავალშვილიანებთან განათლების მთელი იმ ხელა სისტემაა რომ აქ არის თავისთავად პრობლემების ვარაუდენობა და თავისთავად რაღაც ეტაპზე დგება საკითხი რომ რაღაც პრობლემა პრიორიტეტი წავიდეს ჯერ ერთი, მერე მეორე. იმიტომ რომ ჩვენც უნდა ცოტა შეგნებაც გქონდეს, რომ ერთბაშად ყველა ყველაფერი არ მოვითხოვოთ, ხო, რაღაც არის რაღაც საკითხები ისა და ნუ ალბათ რა ერთი რაც მართლა მნიშვნელოვანია და წლების განმავლობაში ყველას ჩვენ ისეთი იმასავით აგვაქვს რომ დანიშნულებია ეს სამხატვრო ხელმძღვანელის დირექტორის ხდება სამინისტროს მიერ და არა და დაფინანსება ხდება ადგილობრივი თვითმმართველობის მიერ. აი თეატრები ჩვენ ცოტა შეუსაბამოა ნამდვილად რომ ფაქტიურად ამ კუთხით თითქოს და პასუხისმგებლობას იღებს სამინისტრო და ამ დროს დაფინანსებით მატერიალურ პასუხისმგებლობას მთლიანად ადგილობრივი ბიუჯეტი და აი ხო არ არის საშუალება რაღაცნაირად იქნებ განაწილდეს ეს და აი უფრო ტექნიკური რაღაც ის სახელმწიფო ფონდის დაფინანსება რაც მართლა რეალურად ახლა ხდება და აი იმ სადად მოხარჯების თუ შემოქმედებითი კუთხის დაფინანსება სამინისტროსაც რომ აიღოს და უშვა თავის თავზე და რაღაც გარკვეული პრობლემები შეიძლება ამითი უფრო იოლად გადაწყდეს და უფრო იყოს მიტანილი იქეთაც და აქეთაც. მიღებულია თქვენი შეკითხვა ბატონ დავით. ბუნებრივი არის რომ შეკითხვას აქვს, ამ შეკითხვას სრული არსებობის უფლება, როდესაც მენეჯმენტის თვალსაზრისით ოპერის თეატრი, არა მხოლოდ ოპერის თეატრი, დაკავშირებული არის სამინისტროსთან, ხოლო ფინანსური თვალსაზრისით სრული ბმა აქვს თვითმმართველობასთან. ამ შემთხვევაში ბუნებრივად წარმოიშობა ასეთი შეკითხვა და ეს შეკითხვა თითოეული ჩვენგანის გულშიაც არსებობს. თუ თეატრებს ექნება ასეთი ინიციატივა და თეატრები ჩათვლიან, რომ ეს მიზანშეწონილი და უკეთესი არის, ბუნებრივია სამინისტრომ აიღოს თავის თავზე ეს დაფინანსება, ეს არ არის პრობლემა. ჩვენ არ ვამბობ ჩვენ ამ კუთხით თუნდაც შესაბამის ანუ გათვალამრებითიდან ფახასიდან ვიტყვი თუ ეს მენეჯმენტის ფასადით თუ უფრო უკეთესი იქნება. თუმცა ჩვენ ვთქვით რომ ჩვენ და თეატრებს ერთმანეთთან კარგი ურთიერთობა გვაქვს, ჩვენ ძალიან კარგი ურთიერთობები გვაქვს, მეტეს ვიტყვი ჩვენ არა მხოლოდ ეს ფინანსური ურთიერთობა, არამედ ბევრი ერთობლივი პროექტი ხორციელდება, ბევრი ღონისძიება ხორციელდება, რომელიც არის თვითმმართველობის ღონისძიება და ამაში თითოეული თეატრი ჩვენ გვიწყობს ხელს.
აჩეხება დაფინანსება იქნება თუ არა თვითმმართველობიდან ჩვენ სანამ ეს ასე არის ყოველთვის ვცდილობთ რომ ვიყოთ ადეკვატური შეიძლება სრულად ვარ მაგრამ მაქსიმალურად ვცდილობთ თეატრის ინტერესს თეატრების ინტერესებს და სურვილებს უპასუხოთ თუ მიღებული იქნება გადაწყვეტილება იმასთან დაკავშირებით რომ ამ დაფინანსებასაც თავისთავად აიღებს სამინისტრო ეს იქნება გადაწყვეტილება ეს ჩვენი და ჩემი მათ შორის ჩამორეობის გარეშე ეს არ ალბათ კარგი იქნება თუნდაც ამ თემის მიმოხილვა შაბათის შეხვედრაზე მე ვიტყვი რომ ნამდვილად მნიშვნელოვანი შეხვედრა არის ძალიან სწორი ბრძა და ბატონო თორნიკემ თემის და სფეროს მნიშვნელობას ყველაზე მეტად ის კომპონენტი ამძაფრებს რომ თავად მინისტრი ჩამოდის და თავად მინისტრთან ერთად მოხდება მთელი დღის მანძილზე ამ თემაზე გაწერილი პროგრამა არის ერთობლივი შეხვედრა მსჯელობა დისკუსია და ალბათ იქ ძალიან ბევრი საკითხი უნდა გადაწყდეს და ძალიან ბევრი საკითხი უნდა დაიძრას. მეც ძალიან დიდი ბოლოდინი მაქვს ამ შაბათის შეხვედრის მიმართ და ველი მეც ვიქნები იქ ამ სამუშაო ჯგუფში და იმედია რომ ამ შეხვედრა როგორც გვაქვს განწყობა მომა უკვე შეხვედრის შემაჯამებელი აკორდის შემდეგაც იგივე განცდებს კმაყოფილების და იმედის განცდას დაგვიტოვებს. ერთი საკითხი კიდე თუ კი ის არის რომ ახლა იცით ყველა ძალიან კარგად რა პრობლემები დადგა დაახლოებით ერთი 10 წლის წინ 15 წლის წინ როდესაც აი ეს ცვლილებები იყო დამოუკიდებლობა რაღაც ისეთი გამოსლები ომები ყველაფერი ის და მაყურებლის პრობლემა საერთოდ გაჩნდა ყველა თეატრებში და ნუ ნელ-ნელა ახლა ჩვენ დრამატულ თეატრში შედარებით ის დაიწყო მაგრამ საოპერო თეატრში ცოტა ახლა ფაქტიურად საჭიროა რომ ახალი თაობა აღიზარდოს ვიც გაიგებს საერთოდ რა ხილია ოპერა და როგორ უნდა მიიღოს რადოზით და როგორ არის ხო და ამიტომ აუცილებლად ჩვენ ჭირდება ძალიან ისეთი თანამშრომლობა სკოლებთან განათლების სისტემასთან და რაღაც გარკვეულწილად არის იქ ცოტა შეფერხებები რომ არ შეიძლება რაღაცის მაგრამ თუ კი იქნება რაღაც ისეთი ფორმები გამოდები ადრე ხო ნუ არის აბონემენტების სფეროზე და უფრო ადრე ხო თათის თუ კი არა და აბონემენტების სისტემა იყო რაღაც ცოტა წინას არის გარანტირებული მაყურებლის რაღაცისა და ალბათ დასაფიქრებელია ეს საკითხებიც რომ მეგონი უფრო მეტად ძალიან კარგი საკითხი გააჟღერეთ ბატონ თორნიკე მეტყობ რომ საუბრის დასაწყისში თქვენ თქვით რომ არის უფრო მეტად საინტერესო და საჭირო თემები და გეთახმები თამაში თუმცა თეატრი არის ის რეალობა რაც ხდება ზოგადად და სცენიდან გაცილებით მეტის თქმა შეიძლება და მეტის თქმა უნდა მოხდეს ვიდრე ამას საზოგადოება ახერხებს და აიმავდროულად თეატრი არის ჩვენი სულიერების და ასევე მომავალი თაობის საზრდო აქედან გამომდინარე რა თეატრ ძალიან დიდი ყურადღება უნდა მიექცეს და სწორად თქვით რამდენად გაითვალისწინებს ადგილობრივი თვითმმართველობა და არის თუ არა ეს მათ ფუნქციებში მე არ ვიცი მაგრამ სკოლებისა და თეატრების თანამშრომლობა მე მგონი ეს სერიოზული საკითხია კაპიტონ ნანა არასამთავრობო ორგანიზაცია ფონდის ხუმი თქვენ არასამთავრობო ორგანიზაცია ხართ და ახლა რაღაც დამკვირვებლის როლშიც გამოდიხართ საინტერესოა შეაჯამოთ იმიტომ რომ შეჯამება მოგიწევთ ახლა დღევანდელი სტუდიის სტუმრებისა და ბატონ დავითის შეხვედრა და კონკრეტული შეკითხვა თუ შეიძლება კი ბატონო ფაქტი ის არის რომ დღევანდელი შეხვედრა მართლაც შედეგიანი არის რამე თუ ნათლად დამანახა ყოველ შემთხვევაში მე როგორც ერთ პიროვნებას და ვფიქრობ აქ დამსწრე საზოგადოებას ჩვენს მაყურებელს თუ რამდენად აუცილებელია თანამშრომლობა ჯანსაღი თანამშრომლობა ადგილობრივ თვითმმართველობასა და საზოგადოებას შორის რა თქმა უნდა მთავარი არის რომ არსებობს კეთილი ნება ადგილობრივი თვითმმართველობიდან დაინახოს გააკეთოს რეალურად საქმე, გადაუჭრას ხალხს პრობლემა, მაგრამ ის რაც კეთდება, ეს ძალიან კარგია, მაგრამ გასაკეთებელი კიდევ უფრო მეტი არის. ფაქტია, ეს რეალობა ვერსად გავექცევით, მაგრამ ბევრი პრობლემაა და ნელ-ნელა ეტაპობრივად ყველაფერი გადაიჭრება. ბატონ დავითს თან მიმართებაში მაქვს ერთი შეკითხვა, დია. ბატონო დავით, თქვენ მოსვლის დღიდან აქტიურად უჭერთ მხარს საკრებულოსთან არსებული გენდერული საკონსულტაციო საბჭოს მუშაობას. მაინტერესებს, რა იგეგმება ქალაქში, თუნდაც ამ გენდერული პოლიტიკის დასანერგად, ეკონომიკის, ჯანდაცვის, კულტურის და სხვა სფეროებში. კაპიტონ ნანა, თქვენ დასვით შეკითხვა, ბატონ დავით, თუ კი მიღებულია შეკითხვა, უპასუხეთ. გენდერულ საკონსულტაციო საბჭო და ქალბატონი ნანა ჩვენი დიდი მეგობარი და მოკავშირე არის. მე თვითონ ქალბატონ ნანას გენდერული მიერ შექმნეს ამ ორგანიზებული ამ საბჭოს წევრი ვარ, თუმცა ქალბატონი ნანა და ჩვენგან ყველაზე აქტიური ქალბატონი ირმა დიდი მოთმინებით იტანენ იმას, რომ სრულყოფილი ასეთი
მონაწილეობა ყოველდღიური ისეთი აქტიური ვერ მაქვს, როგორი აქტიობითაც ისინი მუშაობენ. ნამდვილად ეს საბჭო მუშაობს, აქვს ხშირი შეკრებები, ხშირი ერთად გასვლები, მსჯელობები სხვადასხვა საკითხებზე და განსაკუთრებით ის, რომ ეს საბჭო არის მართლაც რეალურად ქმედი თუნარიანი ორგანო, დამტკიცდა მაშინ, როდესაც 2015 წლის ბიუჯეტის ფორმირების პროცესში მიიღო აქტიური მონაწილეობა და ეს არ იყო უბრალოდ მონაწილეობისათვის, ეს იყო მონაწილეობა შედეგით, რომლის დროსაც 2015 წლის ბიუჯეტში მოხდა რიგი საკითხების გათვალისწინება გენდერული თვალსაზრისით და ეს იყო სწორედ ის საკითხები, რომლებიც ინიცირებული იყო საბჭოს მიერ, რომელიც არგუმენტირებული იყო საბჭოს მიერ და რომელიც თითოეულ კომისიის ხდომაზე, რომლის საჭიროებაც დაცული და ახსნილი იყო საბჭოს მიერ და სწორედ რომ მათი არგუმენტაციის შესაბამისად იქნა მიღებული გადაწყვეტილება იმისა, რომ ეს ყველაფერი ასახულიყო ბიუჯეტში. ეს შეეხება როგორც სკოლამდელი ასაკის ბავშვებთან ურთიერთობას, დაწესებულებებთან ურთიერთობას, მათი ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით, მასწავლებელთა გადამზადების თვალსაზრისით, სამედიცინო თვალსაზრისითაც თუ ამცდები, ასევე სხვადასხვა სფეროში სპორტულ ღონისძიებებში ქალთა ჩართულობა, ასევე თავად თვითმმართველობის მუშაობის პროცესში ინტეგრირება და პარიტეტის დაცვა. მე მიამაყება, რომ ამ ბიუჯეტს მეტნაკლებად გენდერული ბიუჯეტი ჩვენ შეიძლება უწოდოთ. ეს იყო წინ გადადგმული ნაბიჯი, ეს არის თქვენი აქტიური მუშაობის ამსახურება. მე მინდა მაკლამისთვის მადლობა გითხრათ ამ შოუპოვრობისთვის, ამ სწორი და აი კონკრეტულად გამართლებული წინადადებებისათვის, რომელიც თქვენ და თქვენთან ერთად ხალბატონმა ირმა და გენდერულმა საბჭომ ერთიანად შექმნით. მე მართლა მაქვს იმედი, რომ ეს თანამშრომლობა ასე გაგრძელდება და ჩვენ კიდევ ბევრ პროექტს, რომელიც თქვენგან ინიცირებულია, ვიხილავთ რეალიზებულს თვითმმართველობაში. ეს დამეწმუნეთ, ჩემს გულსაც ახარებს, თითოეული ჩვენგანი კმაყოფილებას ვგრძნობთ ამითი, რომ ჩვენ ერთად ვახერხებთ პროდუქტების შექმნას. და ამასთანავე აქვე შემდეგ სახალხოდ მინდა დავკვირდე ქალბატონს, რომ მე უფრო აქტიურად ვიქნები იმ საბჭოს წევრი და გაცდილათა მაჩვენებელი საბჭოს შეხვედრების, რაც შეიძლება მინიმუმამდე დავადო. შეიძლება სრული ლიკვიდაცია ვერ გავაკეთო, მაგრამ მინიმუმამდე აუცილებლად და რაც შეიძლება ხშირად რომ იქნებით აი ამ საბჭოს მონაწილე, ეს იმაზე იმეტყველებს, რომ თქვენ მომხრე ხართ გენდერული ბალანსის, რაზეც ახასაუბრებთ. და ალბათ იმისიც, რომ რაც შეიძლება მეტი ქალი მოვიდეს პოლიტიკაში, ეს სხვა თემაა დღეს. მაგრამ აუცილებლად უნდა ვთქვა ამ შესახებ. ბატონ დავით, კამრების შემოჭრის პოლიტიკის შესახებ საუბრობდა პრემიერ-მინისტრი. ეს ინფორმაცია უკვე გაჟღერებულია და ყველასათვის ცნობილია, მაგრამ საინტერესოა თქვენი ადგილობრივი თვითმმართველობის მიდგომა ამ თემასთან მიმართ. ну, адресодებული, როგორც უწოდეთ ამას საზოგადოებამ უწოდა ეს საგრძნობელი კამრების შემოჭრის პროცესი, ანუ ეს არის ადმინისტრაციული საქმების მაქსიმალური დაზეგვის პროცესი და პოლიტიკა და მიდგომა ბუნებრივია საქართველოს ყველა თვითმმართველობის მიერ იქნა ატაცებული და გადახედვა მოხდა იმ რესურსების, რომელიც არსებობს ამ კუთხით. მათ შორის ქუთაის თვითმმართველობის მხრიდან. თუმცა მე მანამდე მინდა ცირე თემას, თუ ჩვენ დრო ამის საშუალებას გვაძლევს, შევეხო, იმიტომ რომ მე საზოგადოების წინა შევარ ახლა ეკრანზე და ამასთანავე საზოგადოებასთან ერთად ვზივარ თქვენთან სტუდიაში. მაპატიეთ, აქ საუბარი არის ისეთ თემაზე, რომელიც შეიძლება თქვენი ფორმატით გათვალისწინებული არ იყოს, თუმცა რამოდენიმე წუთით მე ამ თემასაც შევეხები. ბატონ დავით, უნდა შეგაწყვეტინოთ, სანამ თემაზე დაიწყებდეთ საუბარს, იმიტომ მე არ ვიცი რა თემაზე დაიწყებთ საუბარს, ტელემაყურებელს მინდა შევახსენო, რომ თქვენ შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ პირდაპირ ეთერში. მე დავაანონსე, რომ მეორე ბლოკში გვექნებოდა ზარები, მაგრამ სტუდიაში მოწვეულ სტუმრებს მე დაუთმე მაქსიმალურად დრო იმისათვის, რომ მიეცათ კითხვები ბატონ დავით ისთვის უკაცრავად. მესამე ბლოკში უკვე შეგიძლიათ დაგვიკავშირდეთ და თქვენთვის სასურველი კითხვები დასვათ პირდაპირ ეთერში. თუ მე მსურს ვისაუბრო იმ თემაზე, რასაც ქვია გუშინდელი დღის ყადაღებული თემა, ასე ვითხოვდი მე სხვა სახელს ამას ვერ უწოდებ, ქუთაისის თვითმმართველობის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე და მისი ახალი სამსახურებრივი მანქანის შეძენა. დიახ, ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, მეტუმეტეს ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი თემა, სესტიური თემა, იმიტომ რომ ამ პროცესმა შემდეგ ვაკვირდებოდი სოციალურ გზაში რიგი ავანტურისტთა მხრიდან. საინტერესოა ბატონ დავით, რამდენი და არის განვითარების, მე მინდა რომ აქ მე საზოგადოებასთან ერთად და თქვენ სტუმრებთან ერთად გავიარო ეს თემა და შემდეგ თუ ამის საშუალება იქნება, რომელიმე მათგანს თუ ექნება ამ თემასთან დაკავშირებით ჩემთან შენიშვნა, აუცილებლად ეს მითხრა მე მაინტერესებს ნამდვილად საზოგადოების. მე სტუდიაში რა შეკითხვები ექნება, მაგრამ კულუარულად ძალიან ბევრი შეკითხვები არის. ანუ აქ საუბარი არის უკეთეს მანქანის შეძენასთან დაკავშირებით. მოდი გუცხოთ ვთქვა, რა ქვია ამ პროცესს, ამას ქვია არაფრიდან რაღაცაზე გადასვლა. მაშინ როდესაც ის ავტომობილი, რომლის ამოცვლაზედაც არის საუბარი, რომელშიდაც ჩამოდის წყალი,
ალხუბრო ყოველდღიურად წვიმის დროს უბრალოდ როდესაც გააღებ მანქანისკალებს ჯერ ნოხი უნდა მოიღო გადმოწურო უნდა ჩადო შემდეგ უნდა ჩაჯდე მანქანაში მანქანა რომელსაც ეკიდება ხოლმე ცეცხლი და მე ერთხელ და ერთხელ ჩემს მანქანის მსხოსაც მოუწია სასწრაფოდ მანქანის დატოვება ამის გამო ერთი ასეთი შემთხვევა მოხდა საფიჭქიაზე როდესაც ეს ჩემს მსხოს შეხვდა იქ ქალბატონმა არ დაიჯერა რომ ეს საკრებულოს თავმჯდომარის მანქანა არის ის ქალბატონი ჩვენ ახალ თუგისფოს მე მინდა დავადასტურო კი ბატონო ქალბატონი ის ვერცხლისფერი მანქანა რომლის ასე რომ ვთქვა ბოდიშ შარგოსის კაპოტიდან ბოლი ამოდიოდა და მძღოლმა სასწრაფოდ დატოვა მანქანა ის ნამდვილად ჩემი მანქანა იყო ჩემი სამსახურეობრივი მანქანა იყო ეს არის ავტომობილი რომელიც შეგვიძლია ამოვიღოთ ამაზე გამოძახების დინამიკა ორჯერ ევაკუატორი ჩამოვიყვანე ქუთაისში შესაძლოა სხვა სხვა შეხვედრაზე ერთხელ ვანიდან და ერთხელ სამხრეთ საქართველოსთან დაუბრუნდი ქუთაისში ევაკუატორის მეშვეობით ეს არის ავტომობილი რომელსაც ასეთი აირბაგი არ აქვს და ასეთ შემთხვევაში უბრალო მარტივი უსაფრთხოება არ არის დაცული ეს არის ავტომობილი რომლის გამოცვლაც იგეგმება რომელმაც მხოლოდ მას შემდეგ რაც მესაკრებულოს თავმჯდომარე ვან ანუ უახლოესი 6 თვის მანძილზე გაიარა ხუთი რემონტი რომელიც არის საერთო ღირებულებით 5370 ლარი ეს არის ავტომობილი რომელზედაც გვითხრეს რომ მეტჯერ უნდა ვიხმარო ტერმინოლოგია რომ აი ძრავის გადაშლიფოვკება ორჯერ აკაკეთებული და აღარ შეიძლება და უნდა გამოეცვალოს ძრავი თუ გვინდა გავაგზავნოთ ამით მოძრაობა რომელიც ჯდება 3400 ლარი ეს არის ავტომობილი რომელსაც აქვს სხვა ძალიან ბევრი პრობლემა გამავლობასთან დაკავშირებით უბრალოდ ეს არის მანქანა აი მე ჩემს მეგობრებთან ერთად მქონდა ასეთი უკვე იუმორი შეექმნა ამაზე რომ ზოდიაქოს 4 ნიშნიდან წყალთან დაკავშირებულია ჩაბოთის ცეცხლთან დაკავშირებული არის ჰაერთან დაკავშირებული იმიტომ რომ რაცა უნდა გერმეტულად ამოწიო შუშები დილით ქარია ქუთაისში მტვრით სავსექტება და ბოლოს და ბოლოს ბადაბაიც მიწასთან უნდა დაკავშიროს მეოთხე ნიშათან თუ რაღაც აი უბრალოდ ავტომობილი რომელიც არის სიცოცხლის საფრთხის შემცველი იმიტომ რომ ასეთი ავტომობილი ნებისმიერ შემთხვევაში თუ კიდე მე მოგივა როდესაც შეგეთ არცეთი აირბაგი არ არის ეს არის ავტომობილი რომელიც არის ნაავარიები ეს ავარია მას წინა ხელისუფლების პერიოდში მოვიდა მე ამაში აბსოლუტურად არავის არ ვადანაშაულებ უბრალოდ ფაქტის კონსტატაციას ვაკეთებ და ბედნიერი ვარ რომ იქ ყოფი ადამიანს მაშინ არაფერი არ შეემთხვა უბრალოდ მინდა იცოდე რომ ეს არის რომელსაც მანქანა ცხვილი მოწყდა და შემდეგ შეგიძლიათ თითოეულმა თქვენ გამოწავდეთ ნახოთ როგორ არის ის შედუღებული და მიწებებული ეს ცხვილი ეს არის მანქანა რომელიც არის არაფერი და აქ არის საუბარი ტენდერზე რომელიც გამოცხადა არა გუში არამედ ეს ტენდერი გამოცხადა ერთი თვის წინ 20 დღით ადრე 10 თებერვალს, როდესაც გამოცხადა 25000 ლარიან მეორადი ავტომობილის შეძენაზე ტენდერი. ანუ საუბარი არის 11000 დოლარიანი ტენდერი. ყველა ის ადამიანი, რომელიც ჩვენ გვიცხეს და ოდნავის შეხებაც აქვს ავტომობილთან, ალბათ მიხვდება რადონის ფუფუნებაზე და სიტუაციის გაუმჯობესებაზე არის საუბარი, როდესაც 10000 11000 დოლარიანი მანქანის შესყიდვაზე ტარდება ტენდერი და სწორედ ამიტომ იყო რომ ეს ტენდერი ერთხელ ჩაიშალა და ეს ტენდერი უბრალოდ ხელახლა შებრუნდა იგივე პირობებით ჩაიშალა ბუნებრივია ხდებით რატომ იმიტომ რომ პირობები იყო ესეთი მწირი რომელზედაც არავინ არ შემოვიდა საკონკურსოდ მაგრამ გასაგებია შეიძლება იყოს მედია საშუალებების მომეტებული ინტერესი და თქვენ ვალდებული ხართ ყველანი ამას აშუქებდეთ მაგრამ უბრალოდ გუში მავანთა მიერ იყო მცდელობა ამ ყველაფრის ინტერპრეტაციის მე მინდა საზოგადოების წინაშე მოუყევი ეს ისტორია ეს თავგადასავალი რაც გვახლავს ამ მანქანას და მე ამ მოკლე 7 თვიანი პერიოდის მანძილზე მე მინდა თქვენც გთხოვოთ ქალბატონო ნანა და თქვენს ტელევიზიას ჩაატარეთ ჟურნალისტური გამოძიება მე თუ რამეც შემეძლება ამაში მოგეხმარებით აიღეთ ინფორმაცია თვითმმართველობიდან რამდენი რემონტი ჩაუტარდა ამ ავტომობილის თითოეული რამდენი დაჯდა რომელი ფირმა გვემსახურება ამ რემონტთან დაკავშირებით მივიდნენ იქ და იქითხონ დარწმუნებული იყავით ყველა იცნობს ამ მანქანას იმიტომ რომ მათთან უფრო ხშირად მეგობრობს ვიდრე ჩემთან ეს ავტომობილი ძირითადად იქ არის გასარემონტებლად დამდგარი თუ რა საჭიროებები აქვს მას შეგიძლიათ შემდეგ მიმართოთ ნებისმიერ ცენტს ან კადრო შემსკდოს თუ რა ღირს ეს ყველაფერი და საბოლოო ჯამში ვიანგარიშოთ ავტომობილი რომლის ფაქტიურად შენახვა ჯდება ათეულობით ათასი ლარი უფრო რაციონალური და უფრო სწორი ხარჯვა არის ბიუჯეტის თუ მეორადი ავტომობილის შესყიდვა, რომელიც ბოლოს და ბოლოს თუნდაც მარტო ადამიანის უსაფრთხოებას დაიცავს ერთი და ამასთანავე არ იქნება ავტომობილი, რომელიც წვავს 100 კილომეტრზე თავის დაზიანებების გამო 20 ლიტრს აწვავს მას შემდეგ, რაც აი უბრალოდ
Absolutely, As the squishy negative hysteria. Outsilabat Moksakat and David Dros that Alian Cargirom Ganmar Tes Olaperi, Zaria Pedaperata Shima Urebel Golo de Bauka, Titania Motiba. Zogi Ambopstrom, Kuchit Seneboba, Dasrule Bulia. Zogi Ambopstrom, Jerkid Chasat Arabelia, Garbo, only Samushao Bio. Told Mogat or the story informatia, Am Kuchit Sesakep. Madlot. Albert Tamar Mephese, Mitambrom, Sakmot, it has character, Tadam, and Miss Mister Lamakura, please, Saris Mushnello, but he did not look out. No, Bunebrevia, Tamar Argia, is a shaky toy, Mitromes Glass of Sashwalabaski, they were held, Chas Mosaklobas, me what to do, or Informatia Dara is Informatia Romesats, Sadrats, Virats, Epi Krebs, in Miss Pistrom, Mamnebul Rachem, the Gamo, Chasas, Azugado Bashet, Alphonoshes, Tomash. Informatia Kabatu, Kesla. Ამ ქუჩაზე დარჩენილი არის ასფალტის საფალის ალბათ თქვენ სტუდენტებს გაინტერესებს ეს ძალიან თქვენ შეიძლება მავანი და მავანი გეუბნებოდეთ ამას პირიქით და რომ იცოდეთ იქ ასფალტი არის დასაგები ხო კი მაგრამ ეს ისეთი საქმე გაკეთდა ბუნებრივია რომ ამ ხალის შეშლას ყველანი გაგებით უნდა მოვეკიდოთ ცალსახად და ქუთაისში ასეთი დიდი პროექტები გახორციელდება კიდე არა ერთი მე მინდა გითხრათ რომ ქუჩა რომელიც ახლა ერთ შეხვედრით გაუვალი არის თუმცა იქ გაიარა წყლის კომუნიკაციამდე ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო მე მაგ გელათი მოწამეთის მიმართულებაზე საუბარი გელათის ქუჩაზე მიმდინარე წელს ეს ქუჩა მოხდება ამ ქუჩის სრული რეაბილიტაცია იქ გავიდა წყალი ანუ განსაკუთრებით ამ ქუჩის უკვე ზედა ბოლო მონაკვეთში დასრულდა პროექტი რომელსაც ანალოგია ჰქონია ჯერ კიდე საბჭოთა კავშირის პერიოდშიც იქ ხალხ მოსახლეობას არ ჰქონდა წყალი უბრალოდ მილი არ იყო ახლა ეს ადამიანებს იქ ექნება წყალი სწორედ რომ გაიარა აი ამ პროექტმა, რის შემდეგაც ბუნებრივია ქუჩები გადაითხარა, დაზიანდა და ის რეაბილიტაციო, სრული რეაბილიტაცია ესე როგორც თამარების ქუჩის მოხდება ამ ქუჩის და ასევე დაიწყება ნიკიას დიდი გრანდიოზული პროექტი, ასევე ქალაქში თქვენ ალბათ გაოცნებით, როდესაც გეტყვით რომ წინა წელს ქალაქში ქუთაისში დაიგო და რეაბილიტაცია ჩაუტარდა ქალაქ ქუთაისის 106 ქუჩას, 106 ქუჩის მონაკვეთს. შეიძლება ეს ციფრი თქვენთვის გასაოცრად ჟღერდეს, მაგრამ ეს არის ის რეალობა, რომელი რეალური სამუშაოდ ჩვენ გავახორციელეთ წელიწადის მანძილზე. მე შემიძლია მოგიწვიოთ, ალბათ კუპრიანი იქნება, თუ ამის ინტერესი გაქვთ მომდენო კვირაში ინფრასტრუქტურის სამსახურს ექნება დეტალური, აი როგორაც დღეს იყო კულტურის სამსახურის ბატონო თორნიკე, დეტალური ანგარიში
საზოგადოების მიმართ თუ რა სამუშაოები გაკეთდა. იქ თქვენ შეგიძლიათ კონკრეტულად რუკებზე იხილოთ და შემდეგ ინტერესის შემთხვევაში ადგილზე შეამოწმოთ. არის თუ არა ეს რეალობა გაკეთებული 106 ქუჩა. ესეთი ტემპი და ესეთი მოცულობის სამუშაო ქუთაში ქუჩების რეაბილიტაციასთან დაკავშირებით არასდროს არ ჩატარებული. დიდი მადლობა, ისევ ტელემაყურებელი გვერდდება. გისმენთ. Ალო, გამარჯობათ. მიხარია რომ დაგიკავშირდით ბატონ დავითთან. ბატონო დავით, მივესალმები ასეთ ფორმატს. ეს მნიშვნელოვანია ჩვენი ქალაქის მოსახლეობისათვის და კარგი იქნება თუ მეტროს გამონახავთ მოსახლეობასთან შეხვედრისათვის, იმისათვის რომ მეტი იყოს კომუნიკაცია ქალაქის ხელმძღვანელობასა და მოსახლეობას შორის. და იქნებ გვითხრათ რა გააკეთეთ ან რის გაკეთებას აპირებთ ახლო მომავალში. ასევე გთხოვთ გვითხრათ თუ გაქვთ დაგეგმილი მოსახლეობასთან შეხვედრები, რომ მეტი ინფორმირებული ვიყოთ. დიდი მადლობა ქალბატონო. ეს ასე რომ ვთქვათ, სურვილი, ეს შენიშვნა, მოდი ასე დავარქვათ, უფრო მეტი პასუხისგებლობით მიუდგეთ ამ ქალბატონის გაცხადებას, სწორედ იმ ტირაჟიდან არის, რომელიც ჩვენ ვიხილეთ მოსახლეობის გაცხადებები, რომელთაც უნდა ჩვენთან უფრო ხშირი კომუნიკაცია. მე მიხარია მოსახლეობის ეს სურვილი და მოწადინება. გასაგებია, რომ ამაში ჩვენ უნდა უყუროთ საკუთარ თავში პრობლემას, ალბათ ჩვენ სადღაც ამ კომუნიკაციას და ალბათ ჩვენ საქმესთან პირისპირ დავჭით და უბრალოდ ინფორმირებულების თვალსაზრისით უკვე შესაძლოა უფრო მეტის გაკეთება არის საჭირო, მაგრამ სურვილი იმის, რომ ხალხმა ჩვენ მოგვისმინოს, სურვილი იმის, რომ პირველ წყაროდან ჩვენგან იცოდეს ინფორმაცია, რაც მათში ნდობას, რაც მათში მოლოდის, რაც მათში იმეც კვლავ გაზრდის და რაც მათ მისცემ საშუალებას იცოდეთ სწორა, თუ როდის რა მოხდება, თუ როდის რომელი პროექტი იწყება სინამდვილეში და რეალობაში, როდის რომელი პროექტი დასრულდება, რის შემდეგ რომელი პროექტი წამოვა, ეს რა თქმა უნდა საჭიროა. ჩვენ გვექნება თვითმმართველობის წარმომადგენლებს, კვირდებით ქალბატონო თქვენ, კვირდები ყველა ჩვენს ტელემაყურებელს, უფრო მეტი და მეტი შეხვედრა, უფრო მეტი და მეტი კომუნიკაცია, უფრო მეტი და მეტი, უკვე ვატყობთ, რომ ეს საჭირო არის როგორც ჩანს უბნებში, ანუ არ უნდა შემოვიფარგლოთ მხოლოდ საქმის კეთებით, ამასთანავე უნდა გავაკეთოთ ჩვენს მიერ გასაკეთებელი საქმის და გაკეთებული საქმეების აქტიური პროპაგანდა თქვენთან. ჩვენ ამ მუშაობას თქვენთან გავშლით და თქვენ უახლოეს პერიოდში თქვენ ყველანი იგრძნობთ ამ კომუნიკაციის უფრო მაღალ ტემპს და მას შემდეგ ჩვენ დავაკვირდებით უკვე თქვენს მოლოდინებს და თქვენს განწყობას. ჩვენ მზადავართ თითოეულ თქვენს შეკვეთას უპასუხოთ, თითოეული თქვენი შენიშვნა იყოს ჩვენთვის ინდიკატორი იმისა, თუ როგორ უნდა მოიქცეს თვითმმართველობის პატიოსანი და წესიანი წარმომადგენელი, რომელიც ხალხის მიერ არჩეული და ხალხის წინაშე არის ანგარიშვალდებული. და ვიდრე თქვენ დაიწყებდით პერმანენტულ შეხვედრებს, ბატონ დავით, მოსახლეობას შეუძლია, ტელემაყურებელს შეგიძლიათ თქვენ დაგვიკავშირდეთ და კონკრეტულ პრობლემებზე დასვათ შეკითხვები, კონკრეტულ პრობლემებზე. ასევე ყოველდღურად მომზადეთ ჩემთან, რომელთაც სარგებლობ ძალიან ბევრი მოქალაქე და ხვდებით ამ მოქალაქეებს ჩვენ ყოველდღიურ რეჟიმში თვითმმართველობაში. ტელემაყურებელი გვერდება პირდაპირ ეთერში. გისმენთ. გისმენთ. ალო, საღამოშიდობის. Алло. Диах ისმის ქალბატონო თქვენი ხმა. საღამოშიდობის ეთერში ვარ. დიახ, ეთერში გატოვოთ. დიდი მადლობა გენერალს. ძალიან გთხოვთ. ესა ბატონ დავითთან მექნება ერთი შეკითხვა და გარკვეულ წილად შეკითხვა და თხოვნაც შედის იგი თვალისწინებს. სახალწოდ რომ იყო საჩუქრები რაღაც ნობათი თუ იქნება მე შემხვდა მაშინ და ძალიან დამეხმარა, თუ იქნება საგომოდ გათვალისწინებული რამე, რომ ჩვენს მიცვალებულებს რაღაც ცოტა პატარა ჩვენ ოჯახებს შეღავათი მისცეს ამ გაჭირვებულ ცხოვრებაში, თუ იქნება რაიმე დახმარება, თუ ითვალისწინებს. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონს ზარისათვის. მე მინდა ქალბატონის გასაგონად, ასევე ყველა ჩემი თანამოქალაქის გასაგონად, მითუმეტეს იმ ადამიანების, რომლებსაც ასეთ ნობაც აქვს, სწორედ იმ საზეიმო პერიოდში არსებითად სასიცოცხლო მნიშვნელობა, რომ მის ოჯახშიდაც შეიქმნას რაღაც ზეიმის განწყობა, იგივე პრინციპით, როგორც იყო საახალწლო პრინციპი, ასეთი ნობათები იქნება და არ იქნება. მე კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, რომ არ ვიქნები დეტალური ამ თემატიკასთან დაკავშირებით და ყველა თემასთან დაკავშირებით.
მიხედვით, იმიტომ რომ თითოეული ჩემი კოლეგას ექნება საშუალება ქალბატონ ანასტასიასთან უფრო თემატურად გაიაროს ყველა საკითხი. მე მინდა გითხრათ, რომ მუნიციპალიტეტები ასოციაციებზე აქტიურად მუშაობენ, არა მარტო მუნიციპალიტეტები, არამედ სხვა სოციალური ჯგუფებიდანაც არის მუშაობა იმისათვის, რომ გამოკვეთოთ ბენეფიციარები და ასეთი დახმარებები აუცილებლად იქნება საავადმყოფოდ. მე მინდა რომ ეს იცოდეს ჩვენმა მოსახლეობა. მუნიციპალიტეტები იმუშაებენ, თვითმმართველობის ტერიტორიული ორგანოები უკაცრავად იმუშაებენ იმისათვის, რომ მუშაობენ კიდეც უკვე უფრო სწორად იმისათვის, რომ შედგეს ასეთი ადამიანების სიები, რომ გარკვეულ წილად ცოტათი მაინც მივეხმაროთ მათ, რომ საავადმყოფოდ მათ ოჯახებშიდან შეაბიჯოს ზეიმა. და არანაირად არ უნდა დარჩეს, მე მესმის, რომ ეხა ეს მართლა ისეთი საკითხია, რომ შეიძლება მოხდეს სიებში გამორჩენა. ეხა ნამდვილად თავად მოგვეხმაროს მოსახლეობა იაქტიურონ მათაც, რომ მაგრამ მე ძალიან კარგად მახსოვს ჩვენთან პირდაპირ ეთერში, როდესაც ბრძანდებოდა ქალბატონი ირმა პეტრიაშვილი და ლელა ქელბაქიანი, დარეკა რამოდენიმე ადამიანმა, ტელემაყურებელმა და მათ გულის ტკივილი გამოთქვეს იმასთან დაკავშირებით, რომ არ შეხვდათ საახალწლოვნობათი და შემდეგ აი კონკრეტულად ჩემ სტუმრებს, პირადად ქალბატონ ლელას და ირმას, პირადად მოუწია ამ ადამიანებამდე მისვლა და თავისი ხარჯებიდან გაღება. ეს არ უნდა მოხდეს, ბატონ დავით, ალბათ მეთანხმებით ამაში. მე ვიტყვი, რომ ეს არ არის პირველი შემთხვევა და მეორე შემთხვევა, თუნდაც საკუთარი ხარჯების ფასად. ჩვენ ბევრჯერ ვაკეთებთ ამ ასეთ რაღაცებს და ჩვენ ყოველთვის გავაკეთებთ ამას. უბრალოდ შესაძლოა რაღაც შემთხვევაში იყოს გამოჩენა, შესაძლოა დაფარვისობა მთლიანი და სრული ვერ იყოს, მაგრამ ჩვენ ვეცდებით, რომ მაქსიმალურად თითოეულ მოქალაქემდე მივიდეთ, რაც შეიძლება სწორი პრინციპით, იმიტომ რომ ყველაზე პირველ რიგში უნდა მიიღოს მან, ვისაც ყველაზე მეტად უჭირს და უნდა წამოვიდეთ ზევით. ბუნებრივია ეს არ იქნება მთელი ქუთაისისათვის, ქუთაისის ყველა ცხოვრებისათვის, ყველა ოჯახისათვის, მათ შორის არ ჭირდება ჩემ ოჯახს არანაირად არ იქნება ჩემი ოჯახისათვის, ხო? რა თქმა უნდა, მაგრამ სოციალურად აუცილებლობისათვის იმ ადამიანებისათვის, რომლებისთვისაც ამას აქვს განსაკუთრებული გადაწყვეტი მნიშვნელობა, ვინც ინტერესდება და კითხულობს, იმიტომ რომ ამის მადლი გაიგო, ასეთი ადამიანებისათვის ეს აუცილებლად იქნება. ტელემაყურებელი გვერდდება, გისმენთ თქვენ პირდაპირ ეთერში ხართ. დიახ, ტესტირებას. მოგახსენებთ, რომ ტესტირება გავიარე, მაგრამ გასაუბრება ვერა და მაინტერესებს, მომიწევს თუ არა კვლავ ტესტირების გავლა. მადლობთ. დიდი მადლობა. კონკურსის შესახებ ვიკითხა ქალბატონმა, ტესტირება გაიარა, გასაუბრება ვერა და იქნება თუ არა კიდევ შესაძლებლობა. როგორც ეს წინა კონკურსია საუბარი, მე მოდი ახსნი. კარგია, სხვათაშორის ეს შეკითხვა, ალბათ ყველა ტელემაყურებელი ამ პასუხს თუ მოაპყრობს კურს, რომელიც კონკურსობს, ეხლა ამჟამად კარგი იქნება, იმიტომ რომ მართლაც მნიშვნელოვანი არის ეს ინფორმაცია, რის გაჟღერებასაც შევეცდები ახლა ყოველ შემთხვევაში მე. ჩვენ დავამთავრეთ უკვე პირველი ეტაპის პირველი ნაწილი, ეს არის საბუთების შემოტანა მოსახლეობამ, ეს დამთავრდა გუშინ 11 ჩათვლით იყო საბუთების მიღება. ჩვენ უნდა მოვახდინოთ მიღებული საბუთების გადარჩევა, რომლის შესაბამისადაც მოხდება პირველ ეტაპ გამოვლენილი კონკურსატების სიის შედგენა, ანუ ადამიანების რომლებაც სწორად შემოიტანეს საბუთები. ტრადიციულად უკვე მესამე კონკურსის პირველი ეტაპი, ხო? რის შემდეგაც არის მომდევნო ეტაპი, ეს არის ტესტირება. მინდა იცოდეს ყველა კონკურსანტმა, ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის მათთვის. იმ კონკურსანტებს, რომლებსაც სხვა წინა კონკურსების დროს ქუთაისში ან საქართველოს ნებისმიერ თვითმმართველობის საკონკურსო საატესტაციო კომისიის მიერ დაკვეთილ და ჩატარებულ კონკურსში აღებული აქვს 42 ან მეტი ქულა, ანუ ქულა, რომელიც შეესაბამება ქუთაისის თვითმმართველობის მიერ დაწესებულ ბარიერს, ხო? აქვს უფლება გამოტოვოს მეორე ტური ტესტირება და მონაწილეობა მიიღოს პირდაპირ მესამე ეტაპზე გასაუბრებაში. მაგრამ ამისათვის აუცილებელია, ვიმეორებ, აუცილებელია, რომ კონკურსატმა მას შემდეგ, რაც მას მიუვა მეილზე შეტყობინება საკონკურსო საატესტაციო კომისიისგან, რომ მან წარმატებით გაიარა პირველი ტური, ამ მეილის მიღებიდან ტესტირების დღემდე აუცილებლად შემოიტანოს განცხადება საკონკურსო საატესტაციო კომისიასთან შესაბამისი ქულის დამადასტურებელი დოკუმენტის თანხლებით, რომ მას გავლილი აქვს ტესტირების ეტაპი, აკმაყოფილებს იმ ქულათა ზღვარს, რომელიც დადგენილია ქუთაისის თვითმმართველობის საკონკურსო საატესტაციო კომისიის მიერ და მოითხოვოს მისი გადაყვანა პირდაპირ მესამე ეტაპზე გასაუბრებაზე. ასეთი განცხადებები, რომლებიც ვიმეორებ, შემოტანილი იქნება ტესტირების დღემდე, იქნება ყველა აბსოლუტურად დაკმაყოფილებული და ამ ადამიანებს შეეძლებათ გავიდნენ პირდაპირ მესამე ეტაპზე. თუ ეს განმარტება კიდე თითოეულ მათგანში ტოვებს რაიმე სახის დამატებითი კითხვის სურვილს,
ყოველ მათგანს აქვს უფლება და აქვს ამის საშუალება მოგმართოს თვითმმართველობის შენობაში, მივიღებთ და კომპეტენტური ადამიანები ამ საკითხთან დაკავშირებით გაუწევენ კვალიფიციურ კონსულტაციას. დიდი მადლობა ჩვენი საეთერო დრო ფაქტიურად ამოიწურა. ჩვენ ძალიან ხანგრძლივი ეთერი გვქონდა დღეს, მაგრამ ბუნებრივიც იყო, იმიტომ რომ სტუდიაში მოწვეულ სტუმრებს ჰქონდათ შეკითხვები და ადმინისტრაციულ ხარჯებთან დაკავშირებით, მაინც ვერ მოვასწრებთ. ხომ მინდა გითხრათ, მაშინ მოკლედ ვითქვი, რომ ქუთაისის თვითმმართველობა წავიდა და უკვე ამზით კონკრეტულად ქუთაისის საკრებულო რამოდენიმე დღეს წინ მე გამოვეცი ორი სხვა ბრძანება, ერთი ბრძანებით შევამცირეთ ადმინისტრაციული ხარჯი ლიმიტებით საწოვის დარგში და მეორე ბრძანებით შევამცირეთ სასაუბროს ლიმიტები, რამაც საერთო ჯამში გამოიწვია ერთგან 18000 ლარიანი ეკონომია, მეორე ადგილას გამოიწვია 4500 ლარიან დაახლოებით ლარამდე ეკონომია. ამის გარდა თვის ბოლო გეგმიურ სხდომაზე ჩვენ ორ მუხში, რომელიც შეეხება ადმინისტრაციულ ხარჯებს, გამახორციელებთ ასევე ცვლილებას და შევამცირებთ როგორც შიდა სოციალურ, ასევე სახელფასო მუხლიდან, ანუ საპრემიო სახელფასოს შემდეგ მუხლიდან თანხებს, რაც საერთო ჯამში მხოლოდ ქუთაისის საკრებულოს მიერ, მე ამ მომსვლად თვითმმართველობას იქნება ამ ეტაპისთვის 80,640 ლარიანი ადმინისტრაციული დანასხი. ანუ კამრების შემოჭერის პოლიტიკა ამ შემთხვევაში ამართლებს, მოდით არ გაამართლა, ამას ვერ ვიტყვი, მაგრამ ამართლებს ფაქტია, თუ კი ხელში ამის ფონზე გუშინდელი დემაგოგია კიდევ ერთხელ კარგავს აზრსაც. ძალიან კარგი, ძალიან კარგი რომ ასე ხდება, თუ კი ასე ხდება, მაგრამ მე ხა ნამდვილად მინდა რომ ვირწმუნოთ თქვენი სიტყვები, ბატონ დავით. ამაზე უკვე არსებობს ორი დოკუმენტი, ჩემს მიერ გამოცემული ბრძანება და ტყუილის მოკლე ფეხები აქვს, თუ ჩვენ ტყუილს ვაპირებთ, ვაბობ 25 მარტს არის ბოლოს ხდომა ქუთაისის საკრებულოს ამთვის მიმდინარე ბოლოს ხდომა, რიგითის ხდომა, რომელზედაც ორივე საკითხი გამოვა. ძალიან დოკუმენტი როცა არის წარდგენილი, ეს გაცილებით უკეთესია. დიდი მადლობა. ჩვენ დღევანდელმა შეხვედრამ ალბათ კიდევ ერთხელ დაადასტურა რომ საჯარო შეხვედრები აუცილებელია, იმიტომ რომ კომუნიკაციის დეფიციტი არსებობს და ამის შესახებ საუბრობდით და ტელემაყურებელმა გამოხატა თავისი მოსაზრება. მე ძალიან მოკლედ ვიტყვი, აი თქვენ რაზეც ისაუბრეთ და რაც აუცილებლად უნდა გაითვალისწინოს ბატონმა დავითმა ადგილობრივ თვითმმართველობასთან ერთად, თქვენი სიტყვებიდან გამომდინარე სტუდიაში მოწვეულ სტუმრებს გულისხმობ, რა თქმა უნდა, ტრანსპორტით გადაადგილება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებისთვის უნდა იყოს დიახ ადაპტირებული, უნდა იყოს უზრუნველყოფილი და ამას თქვენ დაპირდით მოსახლეობას. ნოვატორული იდეების გაჟღერების შემთხვევაში თქვენ ამ იდეებს აუცილებლად შეუწყობთ ხელს, თუ კი რა თქმა უნდა ეს იქნება რეალური იდეები. ასევე საკუთარი წარმომადგენლების საჯარო სკოლებში განთავსება, საბჭოები მაქვს ხედველობაში გაბატონათ ამ აღნიშნა საჯარო სკოლებთან აქტიური თანამშრომლობის რომელი ფორმა და როგორი მოდელი იქნება, რა შეიძლება მეტი პრობლემა დაინახოთ და დაგანახოთ აი ამ ფაქტმა. მე სკოლებიდან მიხარია ეს ინიციატივა. კი ბატონო, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის წამახალისებელი რაიმე სახის ღონისძიებები და თუნდაც ბანაკებიო, ბატონმა მერაბმა ასე გააჟღერა, 4 და 5 შვილიანი დედებისთვის დახმარება, იმიტომ რომ აი ამ ოჯახებს ნამდვილად ჭირდება სერიოზული დახმარება. ამ მიმართულებით უნდა წავიდეთ, ჩვენ არ ვამბობთ კონკრეტულად როდის, ანუ 1 თვეში, 3 თვეში, 6 თვეში, მაგრამ ჩვენ ამ მიმართულებით აუცილებლად უნდა ვიმუშაოთ და უნდა ვიპოვოთ ერთ დღეს ან ჩვენი დღეს ის შეხების წესი, სადაც ჩვენი ფინანსები ამის საშუალებას მოგცემენ, ეს იქნება მიმდინარე მომდევნო წლის ბიუჯეტში. ორ მხრივი კომუნიკაცია საზოგადო და არაპირადი პრობლემების გაჟღერებისთვის, ასე თქვით თქვენ ბატონო თორნიკე, და თანამშრომლობა სკოლებთან აბონემენტების კუთხით და გენდერული საკითხებისთვის ყურადღების მეტი ყურადღების დათმობა და ბატონი შავლას სიტყვებით მინდა. კი ბატონო, ბატონი შავლას სიტყვებით მინდა დავამთავრო რომ ხალხი მოითხოვს იმას, რაც მათ მინიმალურად დააკმაყოფილებს. ეს იყო ძალიან კარგი წინადადება, მინიმალურად დააკმაყოფილებს და მინიმალურად დააკმაყოფილებაში რა თქმა უნდა თქვენ უნდა შეუწყოთ ხელი. მე იმეც ვიტოვებ, რომ მომავალი ხუთშაბათი იქნება ასევე საინტერესო და მე არ მეტყვიან უარს დეპუტატები პირდაპირ ეთერში მოსვლასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ მათაც სერიოზული პასუხების გაცემა მოუწევთ ლეგიტიმურ კითხვებზე. მე გემშვიდობებით, ნახვამდის.